მოგესალმებით სიდელებო, ეს არის პოდკასტი ფოტოგრაფიაზე და ყველაფერზე ფოტოგრაფიის გარშემო. მე ვარ ბაჩი ვალიშვილი. მე ლევან ხერხეულიძე, მოგესალმებით. დღეს ჩვენი სტუმარი არის გურამ ციბახაშვილი, იგივე ციბახა, რომლითაც მეტწილად იცნობს მე მგონი ხალხი. უდაოდ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და მნიშვნელოვანი ფიგურა ქართულ ფოტოგრაფიაში და იმედი მაქვს, რომ ძალიან საინტერესო საუბარი გვექნება. მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან საინტერესოა ჩემთვის ფოტოგრაფია საუბარი და თან საინტერესოა და მემთან ყოველთვის საინტერესო. გურამ, ოდესღაც გაქნა თქვამი ესეთი მნიშვნელოვანი რამ, რომ გაქვს თვისება, რომელიც ჩემთვის ძალიან დასაფასებელია, იმიტომ რომ ხალხმა დაივიწყა ეს თვისება თავის თავებში, რომ გიყვარს ცხოვრებიდან სიამოვნების მიღება. ეს ჰედონიზმს არ გულისხმობს თავისთავად, ეს უბრალოდ გულისხმობს იმას, რომ მიიღო სიამოვნება იმ პროცესისგან, რითიც ხარ დაკავებული. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ყველაზე ლოგიკური და სწორი იქნება, რომ ეს ყველაფერი პირველ რიგში დაუკავშიროთ ფოტოგრაფიას. ორიოდე სიტყვა, როგორ მოხვდი ამ ამბავში და როგორ რატომ ხარ დღემდე ამ ყველაფერში? სან დიდი მადლობა რომ ესეთი წარდგენისათვის ცოტა ზემოთ მომიჩენა. კარგი, არ გინდა მაშინ პრანჭეობა და ისა. მგონია რომ ის რაც თქვი სიამონებასთან დაკავშირებით მართლა ეგრეა. მგონია რომ იქიდან გამომდინარე რომ არ არსებობს პასუხი კი არა, არ არის ცნობილი პასუხი და რთულია პასუხი და შეიძლება იმისთვისა ვართ გაჩენილები რომ გავარკვიოთ რომ აქ რატო ვართ გაჩენილები. და ფაქტია რომ რაღაცა ამ როცა აქ ხარ არსებობს გაქვს რაღაცები, რომელიც სიამონებას განიჭებს, როგორც რომელიც რაღაცა უსიამონებას განიჭებს, უსიამონებას განიჭებს ალბათ იმიტომ, რომ სწორედ არ იქცევი და უსიამონებას განიჭებს, თუ სწორედ იქცევი და იმას ეძებ, რომ საიდან სწორე რა არის და იქიდან იღებს სიამონებას. შეიძლება ამისად მე ვთვლი, რომ ეს არის სწორი გზა. როცა აკეთებ რაღაცას და იმისგან იღებს სიამონებას. თუ ისეთ რაღაცას აკეთებ, რომელიც არ სიამონებს, არის там танჯველი. და რატო უნდა აკეთო? უნდა აკეთო ის, რაც ქსიამონებს. ფოტოგრაფია ალბათ ერთ-ერთი ის რაღაცაა, რაც ყველაზე მეტად ქსიამონებს. თან ფოტოგრაფია მარტო ის კი არა, თვით საჭერ და სურათს იღებ. არა, მე და ფოტოგრაფიას რაც ეხება. ყველაფერი სიამონებას მანიჭებს. ნახვა სიამონებას, ლაპარაკი ფოტოგრაფიის სიამონებას, კეთება ფოტოგრაფიის, სწავლება ფოტოგრაფიის, ყველაფერი სიამონებას, სხვისი ფოტოების უფრო მეც გეტყვით, უფრო მეც სიამონებას მანიჭებს სხვისი ფოტოების თვალიერება, ვიდრე ჩემი და რატო არ უნდა გავაკეთო. ამიტომ ესე ვაკეთებ. ეხლა რა შეიძლება იმას რომ როგორ დაიწყო ამ სიამონების მიღება? არ ვიცი, რა თქმა უნდა, ეს არ იყო ვერ იქნებოდა ცნობიერი აქტი. მithumetes როცა ეს ყველაფერი დაიწყო, როცა პატარა ვიყავი. მეოთხე, სულ მეგონა რომ მე7 კლასში მაჩუქეს რაღაც ფოტოაპარატი. მე ხ რაღაც ფოტო ვიპოვე. აღმოჩნდა რომ მე4-ში. მე4 კლასელი ვარ აშკარად და იმიტომ რომ ჩემი დაც არის იქ და ნუ ის ასაკეთ ხვდები რა რამხელა. ხარ 10 წლის. ეგრე გამოდის მე4 კლასელი ხო და ეს ფოტოაპარატი მიჭირავს. ეს რაღაც ჩაიკა. ხო. შეიძლება მომისად მე4 კლასში მაჩუქეს და ამ ეხა ხალსაწყორო გაქვს რაღაცა რომელთაც რაღაცის გაკეთება შეიძლება. ის რომ თელი ბავშვობას ახში უყურებ ციგნებს, რომელშიც არის ნახატები, რომელშიც არის ფოტოები, რომელშიც არის ხატრების ნამუშევრები დაბეჭდილი და გიჩდება სულ რომ ხვდები რომ ეს არის საინტერესო, ეს არის შემოქმედებითი პროცესი, ვინც ეს გააკეთა, ადამიანია რომელსაც უნდა რომ შემოქმედი იყოს ბჭყალებში და ქსიამონებს ამის ყურებ და მე ხვდები რომ ეს რაღაც ხელსაწყო გიჭირავს, რომელსაც შეგიძლია რომ მსგავსი რაღაცა სიამონება მიიღო და შექმნა რაღაც რაც ხო ხო შეიძლება არაფერი არ გამოგდის, მაგრამ კონტექსში ის მიმართულება გაქვს, რომ ამით რაღაცის შექმნა შეიძლება, გამოსახულება შექმნა შეიძლება და მე მეყვები, მე რა თქმა უნდა ჯერ სწავლობ ფირი როგორ ჩადო, მე სწავლობ ფირი როგორ გააფუჭო, მე სწავლობ ფირი როგორ ერთი კადრი მაინც როგორ გამოგივიდეს და თან არ მასწავლებელი არ არის ეს პერიოდი, როცა არავინ არ არის ფოტოგრაფიაში და ბიძაშვილი გეუბნება რომ აი გამჟღავნება თურმე ეგრე უნდა, მეზობელი გეუბნება რომ აუ მე ერთი ის რაღაცა ჩამიხვევია სადღაცა და ნუ არ ვიცი ნახევარი წლის მერე გამოგდის ერთი კადრი და ხვდები ის კადრი არც არ ვარ რა თქმა უნდა, მაგრამ კადრია რა. მაგრამ ყვაყოფილი ხარ. ხო, რომ რაღაცა გამოვიდა რა. და მე ნენელა მიყვები და მე მიყვები იმას რომ სხვის ფოტოს ნახულობ კარგს. აი ხა გამახსენდა რომ ისა არ ვიცი 14 წელს ავიყავ თუ 16 წელს აღარ მახსოვს. საქართველოში იყო გამოფენა ფოტოგრაფია ამერიკაში. გამოფენა იყო, უზარმაზარი გამოფენა იყო, იდეოლოგიური გამოფენა იყო, მათ ჩამოიტანეს
ის რაც კარგად გამოსდით და გითხრეს რომ აი ჩვენ ვართ თქვენზე კარგები. აი ჩვენ აი ნახე ეს აქვს. არც ერთის გვარი არ ვიცოდი მაშინ ფოტოგრაფებისა და მე და ყოველ მისვლად ყოველ დღე მივდიოდი და ყოველ მისვლად რაღაც ბუკლეტს ვიღებდი. და იმ ბუკლეტში ახლა რომ ნახე რა გვარი რა ორიგინალები მაქვს ნახე. თურმე და რა თქმა უნდა ესენი გავლენას ახტა ესენი ტყეობაში გამყოფებენ რა. შეიძლება მაშინ გადავწყვიტე რომ არა ეს ის საქმე რომელიც უნდა ვაკეთო. იმიტომ რომ მართლა უდიდესი შთაბეჭდილება მივიღე და მარტო იმ მარტო მე კი არა მგონია რომ იმ გამოფენა მთელ საქართველოს ვინც ნახა ის გამოფენა ყველაზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. და ნუ აი ეს იყო ალბათ გარდამტეხი წერტილი. თან ტყეობა ახსენე ხა ტყეობაზე მეტად მე მგონი ზუსტად მაშინ მიხვდი როგორი შეიძლება იყოს ნამდვილი ფოტოგრაფია და სტიმულიც მოგეცა ალბათ მაშინ თუმცა პატარა იყავი. კი და რა თქმა უნდა აქ არის ქ ფოტოგრაფია არის საშუალება რომ იყო თავისუფალი. ეს არის სივრცე რომელიცში ხარ თავისუფალი და შეიძლება ეს თავისუფლების სურვილი რომელიც ადამიანს ყოველთვის გააჩნია ხო შეიძლება ქვეცნობიერად შეიძლება ვერაცნობიერებს რომ ეს სურვილი შიგნიდან აქვს და ეს გაძლევს საშუალებას რომ აი სურვილი რაღაცნაირად რეალობაში გადმოიტანო ეს თან თუ ეს ის დრო არის საბჭოთა კავშირია როცა ყველანი ცდილობენ რომ შენი თავისუფლება ჩაკეტონ ყველანაირად სკოლა ცდილობს თავისუფლების ჩაკეტვას საზოგადოება ცდილობს თავისუფლების ჩაკეტვას ყველანი ცდილობენ რომ თავისუფლება შეგიზღუდონ იდეოლოგიის მარწუხებში ხარ რა თქმა უნდა ბევრში და უცებ ნახულობ რაღაცას სადაც შეგიძლია რომ გათავისუფლდე შეიძლება არც არავის არ დაანახო მაგრამ შენ ხო იცი რომ აქ თავისუფლდები და ამიტომ ფოტოგრაფია. გურა მაშინ მოდი თან ქრონოლოგიურად მიუყვეთ და პირველი რაც მახსენდება შენ ახსენეო დღესღაც რომ შენ პირველი პერსონალური გამოფენა იყო თუ არ ვცდები 95 წელს. დიო. ბარათაშვილის ხიდის ქვეშ კლუბ ამირანში. აი ამაზე რომ მოგიყვეთ თუ შეიძლება. აქაც ანუ შენ ხარ უკვე 25 წლის. 25 წლის ვარ, კი, რა თქმა უნდა, იცი რა არის, მანამდე თავს რა თქმა უნდა ფოტოგრაფად ვერ აღვიქვავდი, თუმცა უკვე ბევრს ვაკეთებდი. და უბრალოდ იმიტომ რომ სიამოვნებას მანიჭებდა. და 25 წლამდე ესე მოვედი და უკვე რაღაცა დაგროველი მქონდა რაღაც ფოტოები, რომელიც ახლა რომ მოგწონს, მაგრამ არც არავის არ უნდა აჩვენო, ის უნდა აჩვენო, არც იცნობ არავის, ის შეიძლება აჩვენო. და 95 წელს ნახე ორი გამოფენა, ორი ქართველი ფოტოგრაფის გამოფენა. ერთი იყო ივრა მეჩეთოვის გამოფენა, ერთი იყო მიშა ნასბერგის გამოფენა. ერთ დროს ხდება რა, ერთი თვის განმავლობაში რა. და პირველ ეს იყო გამოფენა, რომელიც აი ესე ქართველი ფოტოგრაფის რეალურად კედელზე დაკიდებული ფოტოები რომ ნახე. მანამდე მათი ფოტოები მე ნახე ჟურნალებში, სადღაც გაზეთებში. მაგრამ რო აი ეს როს როგორც საგამოფენო ექსპონატი კედელზე რო კიდია პირველად ნახე, ჯერი ურასი იყო და დიდი შოკი მივიღე აქედანაც, იმიტომ რომ მივხვდი რომ როგორ შეიძლება რომ ჩარჩომ და რაღაცა მოაწეს რიგოს რაღაც სურათი. როგორ გახსოვს რა იყო იურასი? კი რა, ერთი იქიდან იმ სერიდან ერთი სალი მე მაქვს მე იმდენივე ჩიჩინე რომ მაჩუკა მე ის ფოტო რა თქმა უნდა, ხო? სამწუხაროდ არა მაქვს მიშა ნასბერგის ფოტო, იმიტომ რომ მიშა მე მალე წავი დაკრაფეხი და წავი და დანიაში ცხოვრობს ახლა. ხო? თორემ იმასაც ტვინს გაუბურღავდი და შვედეთში მაგრამ სტოკჰოლმში თუ დანიაში? არა, დანიაში. შეიძლება არ ვიცი რა. აქ აღარ ცხოვრობს. ხო. მეორე გამოფენა იყო ერთი თვის მე მიშასი. და ფერადი ფოტოები იყო მიშა ფერადი ფოტოები ქონდა და 30 ფოტოა კიდე სულ მე მგონი და მე მივხვდი რომ 30 ფოტო მეც ამაქ რომელიც შემიძლია რაღაც ვაჩვენო და იქ მე ვიკითხე რომ აქ გამოფენას ვინ და რა ვიღაცა მეთქა რომ მეო და შეიძლება მეთქი და კი რა თქმა უნდა ეს მორჩება თუ გინდა მაშინვე გამოფენა მაგარია. ეგრევე ძალიან ცუდი ჩამს ჩარჩოებში თუ რაღაცეებში აღარ მახსოვს. შენივე დაბეჭდილი ფოტოა. ჩემივე დაბეჭდილი ფოტოები იქიდან ეს ნაწილი მე მგონი ხაც მაქვს შენახული. და დავკიდე. და მოდი მაგარ ამბავს მოგიყვებით მაგაზე რა რომ ჩემი გამოფენა კარგი იყო, ცუდი იყო მაგას მნიშვნელობა არა, ხა მე თონ არ მომწონს იქ, სულ ორი ფოტო მომწონს იქიდან, მაგრამ ავდექი და ყველას გვარი ვისიც ვიცოდი ფოტოგრაფის, რომელიც ტელეფონების ციხში ეწერა და რომელიც გვარებიც გაზეთებში მქონდა ნახე, ყველას დაურეკე. და უთხარი რომ ფოტო გამოფენა მოგმეთქი და მოგზანდი. რამდენი ხალხი მოვიდა ეცე? ყველა მოვიდა. ხოდა და ოღონდ იმიტომ კი არ მოვიდნენ რომ ჩემი ფოტოები აინტერესებდათ. სიტუაცია იყო ეგეთი რომ ამდენი ფოტოგრაფი არსებობდა და მათ ერთმანეთთან კომუნიკაცია არ ქონდათ. და ქონდათ რა ანტაგონიზმი და არ ქმა, მაგრამ აი რაღაცა ის ქონდათ რა. არაღიარება ერთმანეთს. ხო, იცი რა არის შურიც არ არის ეგ რაღაცა ხო რაღაცა.
და აქ ვიღაცა უცნობი ფოტოგრაფი ფენს ეხლა ამ ეს ვინც რას უნდა შეეჯიბროს ყველანი მოვიდნენ და მივხვდი რომ ამ ხარს წასვლა აღარ უნდა იმიტომ რომ აი მე ერთის ხრი ხო ეს აქვს რაღაცა ერთმანეთის კინკლაობა მაგრამ მე ვერ ხრი ხვდებიან რომ ეს ის ადამიანებიან ვისაც შეიძლება უთხრა რაღაცა მოუყვე რაღაცა სხვა ვერავინ ვერ გაგიგებს და ეს გაგიგებს იმიტომ რომ ესეც თვითონ იმას აკეთებს და მაშინ მოხდა კარგი რამე იურა მეჩთოვი გოგიცაგარელი მირიან კილაძე მოვიდნენ ჩემთან და მითხრეს რომ ჩვენ რაღაც კლუბს ვაკეთებთ და მოდი ჩვენთან. ეს იყო უკვე აღიარება. ეს ნიშნავდა რომ იმათ რაღაცა მოეწონა თამაში და თქვენს რომ კი რატომაც არა ჩვენთან მოვიდეს. და მე მეორე დღეს გავქანდი ეგრევე იმ კლუბში და ნუ მე დაიწყო მეორე ეპოქა როცა უკვე რაღაცა ერთობა იქნება და რომელიც გაძლევს საშუალებას რომ ნაბიჯი უკვე პატარა კერა გადადგა, დიდი ნაბიჯები გადადგანა. აა როგორც ვიცი თქვენ ქიმიკოსი ხართ, ხო? წარმოშობით, ხო? ომამდე ვიყავ ქიმიკოსი. და თქვენ პროფესიითაც რაღაც პერიოდი მუშაობთ. დიდი ხანი. კი, ხო, ხო და ჩვენი ჩვენ პოდკასტების ერთ-ერთი ამოცანა არის, რომ ჩვენს გამომწერებს, სიდელებს გაუჩინოთ мотиваცია, რომ მეტი გაიგონ მეცნიერების შესახებ, მათი პროფესიის და ინტერესების და დამოუკიდებლად. და მაინტერესებს ესეთი რამ, რამეს თუ გაძლევთ თქვენი ქიმიკოსობის და ქიმიის ბექგრაუნდი უკვე ფოტოგრაფიაში და თქვენ დღევანდელ ხელოვნებაში. რა თქმა უნდა, სანამ ქიმიკოსი ვიყავი და ქიმიას ვასრულებდი, დილასწადე სამსახურში საღამოს 6 საათზე გადააბრუნე ტაბელი სახლში წამოდე, აი აქ მქონდა ეს ყველაფერი. მაგრამ როგორც კი მორჩი და აღარ იყო ვალდებულება, ეგრე გავიაზრე ეს ყველაფერი და მივხვდი რომ ძალიან დიდი დრამე მომცა საბუნებეს მეტყოლო განათლება. იმიტომ რომ მანამდე არ ვაქცევდი ამას ყურადღებას, რომ ამან მომცა, იმიტომ რომ სამუშაო იყო რა და რუტინული. და მე მივხვდი რომ ის რაც საბუნებეს მეტყოლო განათლებას გაძლევს, ან შენ ნებისმიერი განათლება რა. ეგ შენ გზდის რაღაცნაირად, ქიყალიბებს. ესეთი ცოტა მაღალფარდოვანი სიტყვა, მაგრამ სოფხედოლოფას. და რაღაცა ამოცანებს გიმარტივებს, რომ შენი თავი იპოვო. ხო. გარკვიო ვინ ახარ, გიმარტივებს რაღაცეებს. ამიტომ გონია რომ ქიმია მომცა ბევრი რამე. ოღონდ როგორც კი დავამთავრე იმის მერე. და ეს მე ხა მეორე მხარეა კიდე რომ მაშინდელი ფოტოგრაფია ქიმია შეიცავდა თავის თავში, ჩემზე კარგად იცით, ხო? და მე მიადვილდებოდი ხა რაღაც რეცეპტს რომ წაიკითხავდი მისი გაკეთება მიადვილდებოდი როგორ გაშეგექმნა ხო ადვილი ხო რა ხო რაღაც როგორ აგერია ერთმანეთში რაღაცა როგორ გაგეხსნა მაგალითად გამამჟღავნებელი რომ გააკეთო თანმიმდევრობით არ უნდა გახსნა იმიტომ რომ მე ვარ უნდა გახსნა ჯერ რომ მე პირველი კარგად გაიხსნას და ეს ჩემთვის ძალიან მარტივი იყო ამიტომ ძალიან ბევრ ქიმიურ ექსპერიმენტებს ვატარებდი ხოლმე რომ ესეთი რას მოგცემს და ესეთი რაც მოგცემს და ამან ძალიან ბევრი რამე მომცა რომ მე მივსულიყავ იქამდე რომ აი ეს მომწონს აი ესეთი ქიმია მომწონს ესეთი გამამჟღავნებელი მომწონს ესეთი ფიქსაჟი მომწონს და ესეთი შედეგი და ესეთი შედეგი შედეგზე იყო რა თქმა უნდა ყველაფერი გათვლილი ამან შესაბამისად აი ეს მომცა ორი რამე მომცა ქიმიამ რა ერთი ის რომ მეტად გაფიქრებს რომ განაშემ რა გაკ და მეორე ის და შენ ვინ ახარ? და ძალიან მნიშვნელოვანია ყველა საქმეში. მე მგონი ყველა მაგედან უნდა ამოდიოდეთ, რომ შენ ვინ ახარ და სად ახარ? და მეორე ის რომ ადვილი იყო მე მუშაობა. ხო. ტექნიკურად თუ როგორ დავარქვა. და დავამატებდი კიდე, მე მგონი გამოსახულების მართვაშიც გეხმარებათ, ხო, გამოშგავნების დროს. ხო, რა თქმა უნდა. ხო, რომ კიდე უფრო რაღაცა განსხვავებული, კიდე უფრო უნიკალური შედეგი მიიღოთ ხომ, მაგრამ თქვენ ფოტოგრაფიას რო უყურებ, სულ აი ის მაკრო, ანუ რანაირად, აი მარტივად. მარტივად, მაგრამ აი ზუსტად მაგით რო იცი რომ ეხლა თუ ამას ესე გააკეთებ, ამ ლაქას მიიღებ, თუ ამას ესე გააკეთებ, იმ ლაქას მიიღებ. ხო. და ძალიან საინტერესო არის რა და მართლა ეგ არის, ანუ სამეცნიერო ცოდნა და სამეცნიერო განათლება ყველა პროფესიაში ყველა ადამიანს გამოადგება ყოველთვის. თან რაც დღეს ადრე რაღაცა ჩაკეტილი იყო ეს. გეუბნებოდნენ რომ ქიმია უნდა იცოდეს, ქიმია, ფიზიკა, მათემატიკა, მორჩა. მე ვფიქრობ რომ დღეს არის კარგი ის, რომ შეგიძლია როცებ დაიწყო სამართალმცოდნეობი და მე თქვა რომ ხა ხატვაზე გადავდივარ და მაგისტრატურა ეგ არის ძალიან მაგარი, როცა აი ფართო დიაპაზონის გაძლევს. თქვენ მეგობრებო გამოიწერეთ ჩვენი არქი თუ გინდათ რომ გაიფართო თქვენს დიაპაზონი და მეტი რამ ისწავლოთ მეცნიერების შესახებ. კაი, მეცნიერებიდან ლიტერატურაში გურამ. დადგა 88-99 წლები,
ну შეიძლება ცოტა ადრე შეიძლება ამ წლებში ხან ეს აღარ დავაკონკრეტებ წაიკითხე ულისე და ულისე მოქცა ბიძგი იმავე სახელწოდების სერიის შესაქმნელად რომელიც ჩემი აზრით ძალიან საინტერესო გამოვიდა და მოგვიყევით შეიძლება ამის შესახებ მადლობთ ეგეთ შეფასებისთვის და მეც მგონია რომ საინტერესო გამოვიდა ოღონდ მაშინ არ მეგონა ეს მე მგონია მაგაზე მე ვილაპარაკეთ როგორ მე ხვდები ხოლმე რაღაცებს მაგრამ ეს მართლა ესე იყო მგონია რომ ეხა მეცნიერებაზე რომ ვილაპარაკეთ ლიტერატურას ჩემთვის ეხლა უკვე ფოტოგრაფიაში ძალიან დიდი როლი აქვს იმიტომ რომ მგონია რომ აი ხო თითქოს კინო უფრო ახლოა გამოსახულება ახლოა თეატრი ახლოა მეც ვიზუალურია მაგრამ მგონია რომ კინოში არის მზასახეები და იმ მზასახეები ჭედავს რაღაცნაირად და ლიტერატურაში არ არის მზასახეები ლიტერატურაში შენ ქმნის სახეს წერილმა დაწერა მაგრამ შენ ქმნის სახეს როცა ვიღაცას აგიხწერენ ხო ის შენი სახეა შენ შექმენი დარტანიანი შენ წარმოსახვის პროდუქტია ხო თუ არა გაქვს დარტანიანი ნანახი კინოში შენი დარტანიანი ყავს შენი მილედი ყავს და ასე შემდეგ რა ყველაზე ბანალური ლიტერატურა ვიღე ხო გასაგებიც ხო ყველას წაკითხული აქვს თან მე მგონი და ამიტომ მგონია რომ ლიტერატურული სახეები უფრო მეტ იმას მიხსნის რომ მე რაღაცა გავავიზუალურო თუ გამოვხატო ვიზუალურად ვიდრე თქვა კინო და ესე იყო ულისეც ოღონდ ულისესთან კიდე ეხლა ჩემზე კარგად მოგეხსენებათ რომ ურთულესი ნაწარმოებია ურთულესი წასაკითხია და უბრალოდ ალბათ კიდე იმან მიშველა რომ უმაგრესად არის ნათარგმნი ხო და თორე რა წაიკითხავდა იმას მაგრამ აი მართლა იმიტომ დავიწყე წაკითხვა რომ ვიღაცას არ ეთქვა რომ წაკითხული არა აქ ამასე ეს და ის ამიტომ დავიწყე კითხვა რა თქმა უნდა 13-მე მომდი 15 გვერდის წაკითხვას მაგრამ აი ამ 15-მა გვერდმა მომცა ის რომ ისეთი რაღაცეები წერია შიგნით რომ სხვა რამეებს აქცევ ყურადღებას მერე იმიტომ რომ იმ კაცმა მოახერხა ეგ და ისეთ რაღაცეებს მიაქცია ყურადღება რასაც სხვა მწერლებს მეორე ხარის ხონად მიაჩნდათ და ეს ამან თხრობაში შემოიტანა ეს დეტალები ფოტოგრაფია ხო ეგ არის ხო ფოტოგრაფია ხო ყურადღების მიქცევის მიქცევა ხო თიც მაშინ აჭერ როცა ყურადღებას აქცევ რაღაცას თუ არ აქცევ ყურადღებას და გამოგეპარა იქ თიც ყურ დააჭერ ხო იმას ვერც ამჩნევს საერთოდ არ არსებობს ის არ არსებობს გაიარე არ არსებობს ამან დამანახა რომ გუში რო გამოვდიოდი სახლიდან და 4 ქვა რო ეგდო სახლის წინ საერთოდ რო ვერა ხედავდი ხდები რომ ეს ქვები ადგილს იცვლიან იმიტომ რომ იმაზე ვიღაცები ხდებიან ბიჟავიკები რა და ცოცხლები არიან და ისეთ რაღაცეებზე გადავეტანე მე ყურადღება ისე თან ცნობიერად კი არა ესე რა თავ მოძრო მიხდი რომ სხვანაირ ფოტოებს ვიღებ და მე ვთქვი რომ რახან სხვანაირს ვიღებ რახან ესე წინ ერთ წელიწადი უნდა ვიკითხო რა თუ 15 გურს მე უნდა სამი თვე ერთი წელი მაინც უნდა ვიკითხო ხო ბარემ რაღაცას შევაჯერებ. ონდ ეს არ არის ილუსტრაცია. ეს არის ფოტო, რომელიც ტექსტი მე ეძებნებოდა ხოლმე. და ესე გამოვიდა ეს სერია. ანუ არის ფოტო, რომელსაც რაღაცა კონკრეტული ტექსტი აქვს ამოღებული იმ ტექსტიდან. და უფრო საინტერესოს გეტყვით ამ ულისესთან დაკავშირებით. მე როცა მორჩა ეს ყველაფერი, მე როცა ქართული ტექსტს ვიღებდი, რა თქმა უნდა, ინგლისური სიტყვა არ ვიცი. სადღა ჟურნალში უნდა დაებეშდათ და დამჭირდა ამ ტექსტების ინგლისური ვერსიები. ხო, დედანში როგორ არის? ხო. გავიჭედე, რა უნდა მექნა და მეც კაი თავხედივარ, ხო, მე რა უნდა მექნა, თარგმნელს დაურეკე ნიკო ყიასაშვილს, ამ ხელ ბომბერაზი კაცი ხო და უთხარი, ეგეთი ესეთ ფოტოგრაფიორ მეთქე, ესეთი რამე გავაკეთე და ხა პრობლემა მაქვს და ძალიან დაინტერესდა, მაჩვენეო. მიუტანე, ვაჩვენე და მითხრა რომ შეგიძლიაო რომ ამ 4 თუ 5 აღარ მახსოვს ფოტოს კოპიო რომ მაჩუკო მე ვთქარი ხო სულ ყველას გაიკეთებ თუ გინდა კოპიოს და არა ხუთი ცალიო და მე მართლა გავუკეთე და მეუტანე და ჩემთვის რა იყო ეს საინტერესო რომ ის ქართული ტექსტები ზეპირათიცოდა მარტო ის კი არა მთელი წიგნი ინგლისური ტექსტი ზეპირათიცოდა პირდაპირ ინგლისურად ტექსტი ესე დამიწერა ორიგინალის ტექსტი და გვერდები მიაწერა რომ აი ამ წიგში ამ გვერდებზე არის ეს ტექსტებია და ქართულებსაც მიაწერა გვერდები რომ ეს კიდე მაშინ ერთ წიგნი იყო გამოცემული რომ ეს კიდე აი ამ გვერდებზე ჯადოსნური შეხვედრა გქონიათ შემთხვევითთან არაფერი აქვს ფურცლები შევინახე კი აბა ის ფურცლები შევინახე თავის ხელით აქ დაწერილი ეს ქართული ინგლისური ვერსია ვაუ
ძალიან მაგარი. ძალიან მაგარია, ხო. ისე რომ აი ეგრეც ხდება ხოლმე რა. აი მე იქ მივხვდი, რას ნიშნავს პროფესიონალიზმი, რას ნიშნავს სიყვარული. ხო. იმას რასაც აკეთებ, მე მგონი 10 წელი თარგმნიდა იმ ტექსტებს. და რას ნიშნავს ჯადოქრობა ფოტოგრაფიაში, რომელიც გამოგივიდა. Ну, მადლობა. Ара, ეგრეა, იმიტომ რომ რაც ახლა მოყევი, აბსოლუტური ჯადოქრობაა. პირველ რიგში, იმიტომ რომ აი რაც ქვეებზე кай მაგალითი იყო, როდესაც ჩვენ შეჩვეულები ვართ რაღაც კლასიკურ მიდგომებს, კლასიკურ აღქმებს, ჩვენი თვალიც რაღაც უამრავი რაღაცა აქ ნანახი და იმაშია ჩაკეტილი და შენ უსებ ხვდები, რომ კედელში ბზარი შეიძლება არანაკლებ საინტერესო იყოს რაღაცა მიზეზით, ვიდრე ვიღაცის პორტრეტი. კი, ზუსტად. და ეს აღმოჩენა ფოტოგრაფიის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამეა და დამოკიდებულია რა თქმა უნდა ავტორზე. ზუსტად. მაგარია. მე მაქვს ესეთი აქედან გამომდინარე კითხვა ძალიან კონკრეტული. რა არის თქვენთვის უფრო მნიშვნელოვანი შედეგი, ანუ საბოლოო დანიშნულების წერტილი თუ ის ოდისეა, რომელსაც გადიხართ მანამდე? ანუ პროცესი უფრო მნიშვნელოვანია და პროცესზე კონცენტრირდებით ხოლმე თუ შედეგია მთავარი? მე მგონი ახლა მოკლედ არ მიფიქრე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც შედეგი არის მთავარი და პროცესი ხანდახან არის ხოლმე რუტინული, თქვა, თუ რაღაცა კონკრეტული, ნუ მაგალითად ერთი სერია მაქვს ნიღბები ქვიან, უნდა ადამიანს დაურეკო, უთხრა რომ ნიღბით უნდა გადაგიღო, მე მგონი ლევანი ცხავს გადაღებული და უნდა წახვიდე, ანუ ეს არის რაღაცა ხო. მაგრამ გზა რომელიც უნდა გაერო, რომ სურათამდე მიხვიდე. თუმცა შედეგი წინასწარ იცი, იმიტომ რომ ის რა საკეთო. რა უნდა გავაკეთო? რა უნდა გავაკეთო? რას მივიღებ ზუსტად არ ვიცი, მაგრამ შინაარსი ვიცი, რა მჭირდება, ხო? მაგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შედეგი არის ხოლმე ყოველთვის, მაგრამ ხანდახან იცი რა არის, აი ხა თქვა იგივე ულისეს შემთხვევაში, მთელი ეს პროცესი იყო საინტერესო ჩემთვის. ხო. მთელი ეს პროცესი იყო, იმიტომ რომ ციკთან ერთად ცოცხლობ რა, ის ციკს კითხულობ, ერთ გვერდს კითხულობ, ან ერთ წინადადებას, ეს ციკნია რომ შეიძლება ერთ წინადადებას აიკითხო და ნუ აი ესე რა. ხო, სხვადასხვანაირად ხდება. ხო, თავგადასავალს იწყობ. რა თქმა უნდა. რაც თავისთავად საინტერესო. საინტერესო კი არა, სასიამოვნოა თავგადასავალი, ხო? კი, კი. აა გურამ 80-იან წლებში დაბრუნდეთ, ისე უბრალოდ არ გავსულ ვართ ჯერ. აა როგორ იმართებოდა მაშინ, როგორ გადიოდა უფრო სწორედ ქართველი ფოტოგრაფების ან კონკრეტულად შენი გამოფენები დასავლეთში და როგორი ურთიერთობა იყო გალერეებთან? თუ შეგლია რომ გაიხსენო. ხო, იცი რა, ეგ არ არის 80-იანი, ეგ არის 90-იანი. 90-იანი. მაგრამ 80-იანით დავიწყებ. ხო. ესე იგი 80-იანში აი ამ ჯგუფ თვალსაზრისთან ერთად, ჩემ კოლეგებთან ერთად, რომელიც ქონდა ორი გამოფენა გავაკეთეთ ეხლა საზღვარგარეთ, რო ქვია და მაშინ საბჭოთა კავშირი ერქვა. ერთი იყო ლიტვაში, ერთი იყო ესტონეთში. ლიტვაში ვიყავი კიდეც, ესტონეთში იურა იყო წასული. იურა მეჩტოვი. ჯგუფური გამოფენები იყო ორივე და ფიქრობ, რომ ორივე იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში ლიტვა და ბალტიისპირეთი, მაგრამ განსაკუთრებით ლიტვა ეხლაც ლიდერობს. გამოკვეთილად, ხო. იყო ფოტოგრაფიის ცენტრი. იმიტომ რომ ისინი ევროპული ის კონდათ ტრადიციები რა, გვიან შემოვიდნენ საბჭოთა კავშირში. და იქიდან გამოყოლილი ქონდათ, რომ ფოტოგრაფია არის მნიშვნელოვანი და სკოლებშიც კი ასწავლიდნენ ფოტოგრაფიას. ამიტომ იქ ფოტოგრაფია ახლა მე მგონი ლიტვაში ითვლება ეროვნულ პროდუქტად. აი როგორც ჩვენთან ღვინო ითვლება ეროვნულ პროდუქტად, ფოტოგრაფია ითვლება იმათან ეროვნულ ერთ-ერთ ეროვნულ პროდუქტად. უშვებენ უამრავი რაოდენობის წიგნებს, გამოფენებს აწყობენ და ასე შემდეგ და. ამიტომ მაშინ ამასაც საზღვარგარეთ დავარქმევ, რომ იყო ეს ორი გამოფენა, მაგრამ იმიტომ რომ იმის იქით არავინ არ გიშვებდა. ხო. იმის იქით არავინ არ გიშვებდა. შეუძლებელი გეფიქრაც კი არ არსებობდა რა. და რა შეიძლება მე დასავლურ გალერეებთან ესე დაიწყო ურთიერთობა, რომ 90-იანში საქართველოს განთავისუფლდა და რუსებისგან და უცხოელები იყებენ დაინტერესებას, თუ მანამდე არაფერი არ იცოდნენ საქართველოში რა ხდება, ძალიან მცირე, ხო, ფარ არსებობდა და უცხოელები იყებენ დაინტერესებას და მე აღმოჩნდი იმ თაობის ერთ-ერთი ავტორი, რომელიც ითვლებოდა, რომ ეხლა არის ყველაზე ახალგაზრდა თაობა იმ წუთში. და ეგრე ხდება ხოლმე, ეხლა წესია რა, ვიღაცა ახალი კურატორი რომ მოდის, ის ეცებს, რომ აი ყველაზე ახალგაზრდა ვინ არის ეხლა აქ, ვინც რომ ისაკეთებს. ეგ არის ძალიან ლოგიკური. რომ ეძებენ, რომ აი ეხლა რა ხდება, აი თანამედროვე რა არის რა, დღეს ვის რა აწუხებს და მე აღმოჩნდი აი ამ თაობაში. ეს არის 10 სართულის თაობა,
ცეცხლაძე კაჭარავა, მეორე ცეცხლაძე ტიმჩენკო. ეს არის თაობა, რომელთანაც აი ზუსტად კაჭარავას მეშვეობით და ნიკო მამუკა ცეცხლაძის მეშვეობით მათგან შემოთავაზება იყო, რომ მოდი ჩვენთან ერთად გამოფინე. და ეს იყო გამოსავალი, იმიტომ რომ რო ჩამოდიოდნენ მეც რაღაცა იქ მოვიაზრებოდი, ასე ვთქვათ. მაგრამ ჩემი პირველი საზღვარგარეთული გამოფენა იყო ამსტერდამში 91-12 წელს, რომელიც არ უკავშირდება ამ ჯგუფს, უბრალოდ ვიღაცას რა პეპი ბოჭორიშვილი, ცნობილი მწერალი, ხა კანადაში ცხოვრობს, პეპი მიდიოდა საზღვარგარეთ და აქედან პირდაპირ გაგზავნები ფოსტ არ არსებობდა უკვე და სლაიდები გავატანე რომ იაპონიის რომელიღაც კონკურსზე უნდა გაექსავნა, იქიდან ის მიდიოდა. ხო. და ისიც მაგარი გამოდგა. ამსტერდამში შუა პუნქტი ქონდა და სანამ გააგზავნი და რომელიღაც გალერეაში შეაჭრა და აჩვენა. და იმათ ეგრევე დამინიშნეს გამოფენა. იქ იაპონიაში არაფერი არ გამოვიდა. ხა. მაგრამ სამაგეროდ გამოვიდა ამსტერდამში. ხო. და აი როგორი შემთხვევითობაა, ხო ხვდებით, რომ იმას ხო შეიძლება დაზარებოდა არ მიეტანა გალერეაში. უბრალოდ ადგენ ფოსტას ჩაეგდო გაეგზავნა. არა, აი ეგრე არ დაეზარა. მიეტანა და მითხრეს რომ გამოფენა. 91 წელია. გავაგზავნე და მაშინ ხარ იყო პრინტები, პრინტერები და რაღაცები, ხო? ჩემი ხელი დამაშინე ჩავდე იმაში, გავაგზავნე. და მოვიდა 91 წლის ბოლო, როცა დაიწყო ომი და ყველა კონტაქტები დაიკარგა. და 92 წლის ნოემბერში, ანუ 1 წლის მერე დაახლოებით მომწერს ცოცხალი ხარო. მეთქარი კი იცოცხალი, უკვე რაღაცა გაჩნდა კონტაქტი. ცოცხალი ვარ და გელოდებით კიდე. ცოცხალი ვარ და რას გელოდებიო, მაისში იყო გამოფენაო. მაისში იყო გამოფენაო, პლაკატები გამომიგზავნეს, მოსაწოები გამომიგზავნეს, რაც დარჩა ფოტოები ის რაც არ გაყიდეს, გამომიგზავნეს უკან. ანუ უჩემოდ ჩაიარა მშვენივრად გამოფენა მის. ის გალერეა აღარ არსებობს, მე რო ჩავედი ამსტერდამში, ის გალერეა აღარ არსებობს. 2.5-4 ერქვა გალერეას. გურამ რა ფოტოები იყო ხო არ გეხსნა? იცი რა არის? იყო ნაკრები იყო თუ რაღაცა რეა იყო? არა, ძირითადად იყო ნივთები. ნივთები. ნოსტალგიური, იმათ რაღაცა ნოსტალგიური ნივთებია თუ რაღაც დარგს. მოსაწოე მაქვს მე რომ ნახავ ხა რა ერქვა იმ გამოფენას, მაგრამ იყო ნივთები გადაღებული. სხვათა შორის მე ეს პერიფრაზირდა, ეტყობა თავიდანვე მქონდა ეს ჩადებული. ეხლა არსებობს ერთი სერია, რომელსაც ქვია გამოუსადეგარი ნივთები. და რეალურად იმის გაგრძელება, თუმცა შუაში წყვეტა იყო ალბათ 20 წელიწადი. ხო. პროცესში ხარ? Ну, შეიძლება, ხო. უბრუნდები რაღაცებს, ხო. აა, გურამ, ძალიან საინტერესო ნაშრომია შენი ერთი. ჯერ სანამ ნაშრომზე გადავალ ვიტყვიერთ რაღაცას, რომ შენი ფოტოგრაფიისადმი დამოკიდებულება არ შემოიფარგლება, მრავალფეროვანი რო არის ერთია, მაგრამ არ შემოიფარგლება მარტო შენი პირადი ფოტომასალით. შენ ხშირად იყენებ სხვა ფოტოგრაფების არ ქვია მაგას გადაღებულ კადრებს. ვერ დაარქვე ხო მას ფოტოგრაფების ნამუშევარს, რომელსაც ამუშავებ, რაღაცას ამატებ შენსას და პრაქტიკულად ისინი ხდება შენები. ერთ-ერთი ესეთი პროექტი თუ აქ ხდები, არის ავტობიოგრაფია დაბადებამდე. რომელიც 92-93 წლებში შეიქმნა. ეგრე უნდა იყოს, ეხლა ზუსტად აღარ მახსოვს ხოლმე, მაგრამ ეგრე უნდა იყოს, კი. და ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის მათი ნახვა და ერთ-ორი სიტყვა რო თქვა თუ შეიძლება. იცი რა არის, ეხლა ვფიქრობ, რომ შეიძლება უფრო ადრეს დავიწყე. შეიძლება საბჭოთა პერიოდში, იმიტომ რომ აი ეხლა გამახსენდა რატო დავიწყე. გარბაჩოვის დროს ესე იგი გაჩნდა უცხოელებისგან ინტერესი სტალინის პერიოდის და ეხლაც არ წყდება ეს და გარბაჩოვის პერიოდის და შუაში რა ხდებოდა არავის არ აინტერესებდა რა ყველა სტალინი იცოდა და მე გარბაჩოვი იცოდა და შუაში დავიბადე მე ამ 60 წელს რა დავიბადე და არავის არ აინტერესებდა და ეს ცოტა ნერვის მიშლიდა რომ ნუ აი ი მარტო იქით რატო გაინტერესებს ანაკეთ და მეც გადავწყვიტე რომ კაი რახან ეგრეა მოდი გავერკვევი რომ აი ჩემამდე რა ხდებოდა და ჩემს მე რა ხდებოდა და დავიწყე ნუ ყველაზე კარგი ადგილი ან არის ან უნდა წაიკითხო რაღაცა ამ პერიოდის პერიოდთან დაკავშირებით ან იპოვო ვიზუალურად სანდა იპოვო საკუთარ საოჯახო ალბომში არის ფოტოები შენამდეც შენს მერეც და შენ დროსაც შენც რო დაიბადე თქვათ ხო და ამის კვლევა თუ რა კვლევა ცოტა ესეთ სიტყვა რომ დავიწყე ამის თვალერება მივხვდი რომ ბიჭო 60 წელს კი დაიბადე მაგრამ შენი ბიოგრაფია აი აქ იწყება რომ მამაში იწყება დედაში იწყება პაპაში იწყება ბებოში იწყება და კიდე იქით თუ რამე არსებობს რა და დამაინტერესა ამ ფოტოების ვიზუალობა სტილმა დამაინტერესა თუ რას
ცდილობენ რომ გადაიღონ, როგორ ცდილობენ რომ აღწერონ ეს პერიოდი. ავიღე, დავიწყე ამ ფოტოების რეპროდუცირება, რომელიც მაინტერესებდა. ოღონდ იმის გამო რომ ტექნიკა არ მქონდა წესიერი, ეხლა რა ვიცი, შემიძლია რომ ერთ-ერთი გადავიღო, ხო და? მაშინ არ მქონდა ტექნიკა, ამიტომ ეს ფოტოები მოგეხსენებათ ალბომში, ზოგი ამხელა, ზოგი ამხელა, ხო? და რომ როგორმე კადრი თლიანად შემევსო, დავიწყე ამ ფოტოების ქვემოდან ამოდება რაღაცა სხვა ილუსტრაციის, რომელიც კონტექსში იყო ამ კონკრეტულ ფოტოსთან. მოკლედ გამოვიდა ესეთი ნეგატივების დიდი სერია. ეს მერე ფოტოტილო იყო ეგეთი მასალა. ხა. მარტო საბჭო დაკავშირი უშვებდა, იმიტომ რომ იდიოტური ქვეყანა იყო რა და არავის არ ჭირდებოდა ის მასალა და მაინც უშვებდნენ რა ის ერთხელ ვიღაცამ გაუშვა, წარმოებაში და უშვებდნენ ტონობით. და ქიმიის ინსტიტუტში ერთხელ ფოტო ქაღალდზე გამოვიწერე და ჩამოყვა ეს ფოტოტილო, ანუ რულონი იყო 90 სანტიმეტრიანი და 50 მეტრად. რა დანიშნულება ქონდა ეს ფოტოტილო? ფოტო ქაღალდზე იყო, ან ტილოზე რა, ფოტო მასალა იყო. ფაქტურა იყო რაღაც განს. მასალისა, ნაჭრის ფაქტურა ქონდა. ხო და მითხრეს რომ თუ ამასაც არ გაიტანო, ამას არ მოგცემთ. აი ამხელა ფოტო ქაღალდს არ მოგცემთო. თუ ამ დიდ რულონს არ გაიტანო. მოგვაცილეო. ხო, მართლა. ხო, ხო. თქოი გავიტან მეც და ვიფიქრე რომ აჰა ეხლა მაგ მასალა რომელსაც შემიძლია რაღაცები ბეჭდო და დაუბეჭდა ეს სერია ანუ ის მეტრიანი ზომის მეტრის ზომის ფოტოებია და ეს ფოტოები დაუბეჭდა მე ხელით ფერით შევედი და იდეაში ეს არის კვლევა რომ შე რო დაიბადე გარემო როგორი იყო ხო აი როგორ ეცვათ როგორ ბედნიერები იყვნენ თუ უბედურები იყვნენ როგორ გამოიყურებოდნენ როგორ ცდილობდნენ რომ აი ერთი ფოტო არის 54 წელშია გადაღებული იმაში ზღვაზე დგანან სოხუმში აი ეს ფოტო ხო 54 წელია სტალინი მკვდარია ამ ფოტოს რო შევხედე ვიფიქრე რომ ამათუნდათ რომ ამერიკელები ვით გამოიყურებოდნენ შავი სათვალეები ნუ თრად ბიკინები არ არის მაგრამ ალბათ ამერიკაში ეგეთი კუპალნიკებია ცო და სოხუმია რა თქმა უნდა და ისინი ცდილობენ რომ იყვნენ ლამაზები ლამაზი დგომა კონდეთ იპრანჭებიან კადრში ხო და ამიტომ ეს ძალიან მომეწონა ეს ფოტო და ამიტომ გამოვიყენე მე ამ სერიაში მე ეს ფოტოც მომწონს ძალიან და ეს დეტალი ძალიან მომწონს. ეს მერე გააფერადეთ, ხო? ეს კი, კი. დიახ, ეს ფოტოების გაფერადება თვითონ საოჯახო ალბომში ბევრგან შეგხვდებათ. ფოტოგრაფები ცდილობდნენ რომ გაელამაზებინათ ფოტოები ხოლმე და რაღაცა ნაწილი ამ ფოტოების, რომელიც მე შავთეთრად გადავიღე, მაგრამ მე ვიხმარე ზუსტად ის ხერხი, რომელიც თვითონ იმ ფოტოში იყო გამოყენებული, კერძოდ აი წინდები გაუფერადე, ზოგან წითლად ციფრები აწერია და ნუ ასე შემდეგ რა. უი ძალიან საინტერესოა. მე ესეთი კითხვა გამიშდა. ამ ფოტოზეც მაინტერესებს, ამ ფოტოზე ვინ არის გამოსახული? არ ვიცი. ოღონდ ჩვენ საოჯახის წევრია. აი შეიძლება საოჯახო ალბომში იყო. გარენაცსა. გახეული იყო ეს ფოტო და რომ ვიკითხე რომ ვინ არის მეთქი რა ვიცი, ჩვენ ნაცავია თავი მოიკლავთ რაღაცა, თუ რაღაცა ეგრე მითხრეს. ო თავი რომ მოიკლა აგერ. არა, ხო და მე რე ამიტომ აი იარაღი ამიტომ ამოვდე. ხო. ხო? და გახეული შემეძლო რომ სწორედ დამეტო. მაგრამ ესე დავდე რომ რაღაცა ჩანებული. ესე გამოვიდა მაგას. და რას შეხედავთ ხოლმე წარსულში რო ყურებით არა მარტო ჩვენი ოჯახის, ანუ როცა ვიაზრებთ რომ ჩვენამდეც არსებობდნენ ადამიანები და ჩვენ სანამ გავჩდებოდით რაღაც სამყარო მგზა გაიარა. ანუ რა დაგიტოვათ ამ გამოცდილებამ ამ სერიამ? ისე ჯერტი ვიზუალურად უფრო მაინტერესებს ხოლმე როგორ გამოიყურება და მეორეც ერთი მე უფრო კარგად იაზრებ. იაზრებ ისევ შენ თავს. იაზრებ შენ წარსულს. იაზრებ თუ თქვათ აქ რომ მოხვედი, რანა შენამდე, რანა ბიჭები, რა შეცდომები იყო, რა პირქით კარგი რა იყო, როგორღაც აქამდე მოაღწიე, ესე. იმიტომ რომ თვითონ ის რომ მოაღწიე, ქვეყანას გულისხმობ და ხალხს გულისხმობ, ხო? უკვე კარგია. თუ შეიძლება გამქრალიყავი. კიდე 1-2 ცუდი ნაბიჯი რო გადაგედგა გამქრალიყავი, არასწორი ნაბიჯი რა. ხო და ამიტომ გონია ხოლმე რომ ესეთი სერიები მე ვიღაცას ვისაც აჩვენებ ამ გამოფენა იქნება თუ რაღაცა, შეიძლება ეს ისე ვიძახ ეს ხასკი არ უსმენ რა აი წესერად მოიქეცი, ხო? მაგრამ იქნება ეს იყოს რაღაცნაირად დასაფიქრებელი იმისთვის რომ აი ამ დღეში რო ხარ აი სოხუმში რო ამერიკა გენატრება 54-ში სტალინის ბრალი ხო არ არის რა. და
და ასე შემდეგ. იქ ერთი სურათია ახლა, რომელშიც ესეთი 54 წელია რიგია. და სურათს უკანაწერია 54 პურის რიგი. ხორცზე რიგი, ხო? რუსულად. ეგეც აი წარწერაც რუსულად არის, იმიტომ რომ მაშინ რავი, ვითომ ხო გეუბნებოდნენ რომ ვინ გერჩოდა ქართულად გეწერა. არ არის ეგრე, ხო? რუსულად გაჩვევდნენ, რომ ხო, დაგეწერა. და მეავდე კიდე ორივე მხარე გადავიღე და მე ერთად დავბეჭდე, იმიტომ რომ გეჩვენები, მეჩვენებინა რომ ის რო ეხლა ლაპარაკობენ რომ მაშინ ყველა ხელფასებიც ყოფნი და ყველაფერიც იყო, რომ ეს არის ღაპარი. ეს არის იდეოლოგიური ღაპარი. ჩაი? ჩაი კარგი იქნება, უკვე ამდენივე ლაქლაქე რომ. კი, და მე მინდა რომ მეგობრებო მოგიწოდოთ კიდევ ერთხელ გამოიწეროთ აუცილებლად ჩვენი არქი. ჯერჯერობით როგორც ძალიან საინტერესო არის თქვენთან საუბარი, ბატონო გურამ და ჯერს ათხარტ. ჯერს ათხარტ. კი, კი. ჩვენ ვიდეოებს, ჩვენს პოდკასტებს იმის გარდა რომ თლიანად ტვირთავთ, ნაწილ-ნაწილაც ავტვირთავთ, თუ გნებავთ, თუ გზაში ხართ, თუ მიემგზავრებით ქალაქიდან სხვა ქალაქში, შეგიძლიათ თლიან პოდკასტს უყუროთ, თუ ჩქარჩქარა გინდათ რაღაცა საინტერესო ინფორმაცია მიიღოთ და ინსპირირდეთ მეგობრებო, მაშინ პატარ-პატარა ვიდეოებსაც შემოგთავაზებთ, ასე რომ გამოიწერეთ აუცილებლად ჩვენი არქი და დალაიქეთ ეს ვიდეო რომ გავრცელდეს შეიძლება მეტ ადამიანამდე მივიდეს. ეხა მოდი გურამ წავიდეთ ცოტა სიღრმეებში. და ესეთი შეკითხვა მიჩდება თავში. შენ აგრეთვე ამბობ, რომ ნებისმიერ სივრცეს, ნებისმიერ სიტუაციას გალაქსიაში სოფლად სადაც გინდა, აქვს უკვე რაღაცა შინაგანი მუხტი, შინაგანი რაღაცა აურა, რომელიც შენ და დამოუკიდებლად თავისთავად არსებობს. მაგრამ შენ რაღაც მომენტში ამაზე რეაგირებ. აი, რაზე რეაგირებს გურამ წიბახაშვილი როგორც წესი? რა უნდა ხდებოდეს შენს ირგვლივ ისეთი, რაც გაიძულებს დააკვირდე, როგორც წესი? დააკვირდე და გადაიღო. ეგ ძალიან კარგი კითხვაა, იმიტომ რომ იცი როგორ არის, რომ ფოტოგრაფია ორნაირი არსებობს, ბევრნაირი დიფერენცირება შეიძლება გავაკეთოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში რომელიც ერთი რაღაც ამბავს გიყვება. უბრალოდ რაღაც ხდება, შენის გადაიღე და იქ თავარი არის ის ამბავი, რომელიც გადაიღე. და მეორე არის, როცა გაძლევს საშუალებას, რომ შენ შექმნა ამბავი იმ გაგებით კი არა, რომ დადგა, თუმცა ეგეთიც არსებობს. რომ დადგა. ასტორხაზოვნად მოყვე. ხო. ან უბრალოდ რაღაცა რო ხდება შენ ტვინში, ამას რაღაცნაირი განზოგადება მოუფიქრო, ან იგრძნო. ეს განზოგადება რომ აი ამ რაღაცამ შეიძლება ყველა სტილში დაბადოს მე ესეთი განზოგადება თუ ამას დააფიქსირებ. ხო, თუ არ დააფიქსირებს ჩაივლის და დამთავრდება. ერთადერთი გამოსავალია რომ დააფიქსირო და ვიღაც საჩვენო. და შეიძლება თუ სწორედ და კარგად დააფიქსირებ, იგივე შეიძლება აღზრას მე, თუმცა ის ადამიანი შენ გვერდზე რომ იდგეს იმ წუთში. ხო. შეიძლება იმაში არ აღზრას. ეგ არის ფოტოგრაფი ზუსტად რა, რომ და შენ თუ ამას კადრად აქცევ და ორგანიზომელ რომელში გადმოიტან, ეგრევე იმანაც შეიძლება, ისიც შეიძლება მიხვდეს, რომ რა ქრა ხდება. ო, ძალიან საინტერესო რაღაცა თქვით ახლა, ხო? არ ვიცი. ანუ დაეხმარო ადამიანს აღმოჩენებში. რა თქმა უნდა, რომ იმან ყურადღება მიაქციოს. ხო, იმიტომ რომ პირველი ტიპის ფოტოგრაფია თუ ფოტო გადაღება, რაც ახსენე, არის ცოტათი სწორხაზოვანი, იმიტომ თითქოს გასაგებია, რასაც აჩვენებ. Ну, ხედავ, მოგწონს არ მოგწონს, რა არის ესე. ხო, და არის მეორე ტიპის, რაც ახლა შენ თქვი და რაც ზოგადად ახასიათებს ჩემი აზრით, ჩემი ფოტოგრაფიის 90%-ს, რომ არ ირიბია, ირიბი კაი გაგებით. ანუ ნებისმიერი შენი გამოსახულება, რასაც მე ვაკვირდები უკვე 10 წლეულებია. მეჯიქია რაღაცა, მოკლედ. პირდაპირ ამბავს კი არ გიყვება. არასოდეს და ამის ინტერესიც არ არის თითქოს, იმიტომ რომ თითქოს შენ ხარ ფოტოგრაფი, რომელმაც გადაწყვიტა ოდესღაც რომ ადამიანებს აჩვენოს ის, რასაც ისინი უბრალოდ ვერ ხედავენ. ერთი და მეორე ზოგჯერ ყვინთვა ასწავლოს, ანუ დააფიქროს რაღაცებზე, რაც შენთვის იყოს საინტერესო. ამას მე ზუსტად გვიან შევეხები მე რაც ახება თანამოაზრეების არსებობა არ არსებობას, მაგრამ ნუ მე მგონი რომ ეგრეა. კი, შენ არ გონი არ გეგონოს რომ ეს მე მოვიფიქრიან რაღაცა, ხო? ეს არის ზუსტად აი ყველა გამოსახულების შესწავლის შედეგი. აი ვთქვათ, როცა თანაც შეიძლება ანაცრობიერად რა ვთქვათ, უყურებ მხატვრების მიერ დახატულ
კონკრეტულ რაღაცეებს და ხვდები რომ სხვა რამებს გიყვებიან რა, რომ თქვათ ის კონკრეტული სურათის უკან ბევრი წაკითხვა შეიძლება. და მე შენ ფიქრობ რომ შენი გამოსახულება ხო გამოსახულებაა და ჯობია რომ ესე მიუდგე და არა უბრალოდ ეხლა ამბავი მოყვეთ, ეგეთ ფოტოებიც მაქვს ეხლა რამდენი ძგინი ეხლა შევარდანზე ხელსართმებს იმას ბეიკერს სიტყვაზე, მაგრამ ნუ ის კიდე სხვა არის. მე მგონი ახლა ამ იარლიხს შემოვიტან რომელიც პირადად მე არ მიყვარს, მაგრამ შემთხვევაში მე მგონი მნიშვნელოვანია და შენ ზუსტად აღიქვა რატომ. ამიტომ ეს რასაც ახლა ვაპარაკობ, მე მგონი ქმნის არტისტად. სიტყვა არტისტი გახდა ძალიან მოდური, მაგრამ გურამ წიბახაშვილზე მე მგონი თამამად შეიძლება ითქვას რომ ხარ არტისტი და არა უბრალოდ ფოტოგრაფი. პირველ რიგში იმ პროცესის გამო, რომელზეც ახლა საუბრობთ. ანუ შენ არ ახარ გამოსახულების მიმღები ადამიანი, რომელიც თეორიულად თუ პრაქტიკულად ნებისმიერი შეიძლება იყოს, არამედ შენ ხარ ადამიანი, რომელიც ქმნი ისეთ გამოსახულებას, რომელიც ითხოვს შენგან ფიქრს და სხვისგანაც. ზუსტად. კი. და ეს არის შენი პოზიცია. ეს არ არის ფიქსაცია რეალობის, რომელიც ის შემთხვევაში შეიძლება საინტერესო იყოს, მაგრამ შენ ხარ ძალიან მოსაწყენია. და შენ არ ახარ ფოტოჟურნალისტი საერთოდ. არ რამდენად არის? აბსოლუტურად. მიმუშავია? ეგ სხვა რამეა. მიმუშავია, ოღონდ ხო. სხვაგან ხარ და ეს ნამდვილად ხდის არტისტად. მადლობა. თუ ეგეთი დეფინიცია აქვს მაგას, მაგრამ ის შენ შემთხვევაში მე მგონი ძალიან ზუსტია ამის გამო. აი ის რაც შენ თქვი ლევან, რომ მე თვითონ მაფიქრებს ხოლმე, რასაც ვაკეთებ და სულ მინდა რომ მე სხვამაც იფიქროს ამაზე. და ერთ პატარა კაი მაგალითს მოიყვან ხოლმე, ეს სულ არის ხოლმე ეგეთი შეკითხვა, რომ ისა ვიღაცა აი რითი ხვდები ხანდახარ რომ შენი ფოტო ვარგა. ხო? ერთ ადამიანს თუ მაინც პოულობ და ის ადამიანიც უნდა ხვდებოდე რომ ან ხვდება რასაც გელაპარაკება. რომ ზუსტად იმას ხედავს შენ ფოტოში, რაც შენ ეცადე რომ ჩადე და ეგეთი მქონია რამოდენიმე შეხვედრა უცხოელებთან, რომელსაც ზუსტად ის უგრძნიათ, რაც შენ ჩადე. ეგრევე ხვდები რომ ხო მაშინ სწორე ხარ რა. ერთი ადამიანის თუ გამოჩნდება, იმიტომ რომ თუ იმანაც ის დაინახა, ესე იგი რაღაცა სწორი აზრი არსებობს. და გარდა მაგისა ადამიანურათაც მნიშვნელოვანია თანამოაზრე გაგაჩნდეს ხო ვიღაცა. ანუ ეხა ძალიან ბევრი ისაც ხოვრობს რომ არეზებს თვითონ რეალურ თანამოაზრეებს, არა და მნიშვნელოვანია რომ ესეც იმიტომ რომ მე ხშირად მიფიქრია ხოლმე როცა შემოქმედი ადამიანი რაღაცას აკეთებს, ის არ უნდა იბოლებდეს თავს იმით რომ ამას აკეთებს მხოლოდ საკუთარი თავისთვის. ეს ტყუილია და პოზაა, ვინც იძახის რომ მე ჩემთვის მინდა, ეგრე არ არის. ამის გამომზიურება კი ნიშნავს გაზიარებას და გაზიარება ნიშნავს რომ ქვეცნობიერად, ხშირად ცნობიერადაც ელოდები რომ მიიღებ რაღაცა რეაქციას გარედან. ეს რეაქცია როცა ემთხვევა იმას რაც შენ ჩადე, თუმცა არ არის აუცილებელი ეს ხდებოდეს. ძალიან გიხარია. ეს სიხარული, ეს პატარა სიხარული. არა, ეს ადამიანური პატარა სიხარული რომ თანამოაზრე გაგაჩნია თურმე და მიხვდნენ რისი თქმაც გინდოდა. არის ამშნალო. კი, და თან მეორე მომენტია კიდე. მარტოობა ტეხავს. არა, ძალიან რა. ხო, ამიტომ სულ მომხრევალ ხოლმე რომ ჯგუფური მუშაობის, ჯგუფური რაღაცების კეთების რა, ჯგუფური გამოფენების კეთების რა. და იცი რა არის, მარტო ის კი არა, რომ ქსი ამონებს რომ ვიღაცამ რაღაც ამოიცნო. უბრალოდ თუ არავის არაჩვენებ, ის არ არსებობს. შენთვის კი არსებობს, მაგრამ ну албат арсებობს, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ გარეთ გაიტანო, რომ როგორც მე ვთქვი, ანუ შენ ამას აკეთებ შენთვის 50%, მაგრამ არა იმისთვის რომ გედოს შენ. ფიროსმანი რომ არეპოვათ, ის არ არსებობს. არ არსებობს. მარტო მისთვის ხო? ამიტომ ფიროსმანი მარტო ფიროსმანი არ არის. ფიროსმანი არის ზანევიჩი და ის რა ლედანტო პლუსით. ანუ ცალკე ფიროსმანი იმათ რო არ ეთქვათ, კაცი ვერ გაიგებდა რომ ეს კაცი არსებობდა. იცი რა, მარტოობაზე რაც ვაპარაკობ და გაზიარებას და ჯგუფურად რაღაცების კეთებაზე მართლა მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება გაიფართო შენი თანამოაზრეების წრე და ჩვენი გამომწერებისთვის. ჩვენ ერთხელ უკვე სიც გამართული ქონდა თქვენ წიგავდით მონაწილეობას და ლევანიც ფოტო მასტერ კლასების სერია რომელიც აუცილებლად აღდგება. კი. ძალიან კარგი იყო. კი, აუცილებლად აღდგება ისევ ეს ფოტო მასტერ კლასების სერია და ჩვენს გამომწერებს მოუწოდებ რომ ჩვენ Facebook-საც გამოყევით რომ არ გამოგჩეთ არანაირი სიახლეები ამასთან დაკავშირებით.
გურამ სისტემატიზაციას როგორ ახდენ ხოლმე იმ გადაღებული მასალის, რომელიც გაგხოლმენ. რამდენადაც მე ვიცი შენთან საუბრებისას ბევრჯერ გვითქვამს ერთმანეთისთვის, რომ ხშირად დასასწრებში როგორც თქვი, იცი რა არის მიზანი, მაგრამ ხშირად არ იცი. აი, როდესაც არ იცი, და მე გიროდება მასალა, თქვა თვეების ან ზოგჯერ წლების მერე. როგორ ხდება სისტემატიზაცია? აი, რაში როგორ კრავ ხოლმე და როგორ ქმნის სერიებს? აქაც ახლა ეს შემოქმედებითი პროცესია და ესეთი მოულოდნელობებით ახსავსია. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როცა მე უკვე ამის ვიზუალიზაციას იწყებ, ანუ ბეჭდას იწყებ, ანუ უკვე ფიზიკურად ქმნი სურათ. ჩემთვის ფოტოგრაფია არის ის არა, რომ კომპიუტერში რა მაქვს. ჩემთვის ფოტოგრაფია არის დაბეჭდილი სურათი და როცა მანდამდე მიდიხარ, ხო? იქ ეს არანაკლებ შემოქმედებითი პროცესია, იმიტომ რომ უნდა მოძებნო რაღაცა შენ გადაღებულებში, უნდა თქვა რომ ეს ამ ფორმით, ამ ზომაში, ამ ქაღალდზე ესე უნდა დაიბეჭდოს. და ამასთან ერთად იყოს. კი, და ხო, რა თქმა უნდა, გაასერიაო ეს ერთი ცალკე ფოტო არ იყოს, ხო? და მე ვფიქრობ, რომ ეს ფოტოგრაფის არანაკლები ეს არის, მე ვფიქრობ, ფოტოგრაფი მარტო ის არის, ვინც საჭერს რა. ფოტოგრაფერი იმის მერე ბევრი რაღაცა. და რაც შეიძლება, ეს ძალიან რთული პროცესია, ფოტოები შეინახო, ფოტოები დაახარისხო, ტვინში კონდეს ეს ყველაფერი. და მე ესე ვაკეთებ ხოლმე, რომ აი რაღაცა სერია არსებობს, რომელიც ჯერ არ არის ხორცშესხმული. არა, მარტო არა, შეიძლება არც არის ტვინში ფორმირებული. უბრალოდ არსებობს რაღაცა აზრები, რომელიც ჩვენ ტვინში ტრიალებს, მაგალითად რაღაც ციგნი წაიკითხე, მან რაღაც იმპულსები მოქცა, კიდე მეორე ციგნი წაიკითხე, მან სხვა იმპულსები მოქცა, მე ხვდები, რომ ეს ორი იმპულსები ერთმანეთს რაღაცნაირად ემთხვევა, ეჯაჭვება და ეს ტვინში გაგდა. მე ხანდახან თითს აჭერ. აი ის მუხტი, რომელზეც წეღან მელაპარაკებოდი, რომ როგორ ხვდები, რომ აქ რაღაცა მუხტია, რომ თითი დააჭირო, ის მუხტი კიდე შენ ტვინშიც არის ნახევარი აი ციგნებიდან, ვთქვათ. და ნახევარი იქ დაინახე, რომ იქ აი რაზეც იმ ციგნებში წერია, იქ არის. ხო. ამას აჭერ, შეიძლება არაცნობიერად. და მე ესე გროვდება და მე ხვდები, რომ რაღაცა ერთი წლის განმავლობაში 100 ფოტო დაგიგროვდა, რომელიც ამ თემაში ტრიალებდა. და მე აღმოჩნდა რომ ტრიალებდა. ხო, და თან აღმოჩნდა, იმიტომ რომ შენ მიმართე იმ თითი რომ დააჭირე, უკვე იმაზე ფიქრობდი. კი, ქვეცნობიერად. ქვეცნობიერად, რა თქმა უნდა. და მე ხვდები, რომ ამ 100 ფოტოს შეკვრა შეიძლება. და მე უკვე იმაზე არის საქმე, რომ როგორ ფორმას მისცემ ამას. რო თქვა, შავი იქნება, ფერადი იქნება, დიდი იქნება, კოლაჟი გჭირდება, დაწებება გჭირდება, გახევა გჭირდება, სურათის ყავა უნდა დაასხაზე. ხო, სწორედ კი არ გჭირდება, ჭირდება ამ გამოსახულებას, რომ ესეთი ფორმა შეზრდო და ამას ხვდები. რომ მეტყველი იყოს უფრო, ხო? და ის ყველაფერი ამოიღოს და ამიტომ სხვადასხვანაირი სერიები მაქვს, ფერადი, შავ-თეთრი, კლასიკური გამოსახულებით, რომელსაც არაფერი არ ჭირს. ხო. არა კლასიკური გამოსახულებით, რომელსაც წარწერა ჭირდება, ნახატი ჭირდება, დახევა ჭირდება, რავი, რაღაცები ჭირდება, ხო? ერთ-ერთი ასეთი სერია არის გამოფენა, რომელიც ბრატისლავაში ჰქონდათ, განმარტებანი. ჩემი ყო ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი. Ну მარტო ბრატისლავაში არა, მაგრამ ბრატისლავაში იყო მნიშვნელოვანი, ხო? კი, 98 წელს, ხა. იცით, თქვენი ხელწერა ძალიან უნიკალური არის და ну აი იცნობს ადამიანი, ოღონ ფოტოგრაფიული ხელწერა ცალკე არის და თქვენი ნამდვილი ხელწერაც პირდაპირ მნიშვნელობითაც ასევე ნაცნობი არის. თქვენი ეს არტისტული ხელწერა ქვია ახლა ამას ასე. ნუ და წაიკითხე, შეიძლება ვერ წაიკითხო რა. არა, მაგას პირველადი მნიშვნელობა ჯერ არ, მეორე წაიკითხავ. ეს არის ძალიან ძალიან მომწონს. ძალიან მაგარია. მადლობა. მსგავსი მე ჩემს გამოცდილებაში ხარ ძალიან გამოცდილი ვარ, რა, მაგრამ მსგავსი რამ, აი ვიზუალურად არ მინახავს რა, ძალიან უნიკალური არის. ეგრევე ჩაგეც ზიარებით, რომ თლათ იქითკენ არ წავიდეთ, რომ ესეთი უნიკალური მეორე არ არსებობს რა. არ გეგონოთ რომ ეგრეა. ხო. ესე იგი, რა თქმა უნდა მსგავსი არ არის, მაგრამ ამას აქ ბევრი შემადგენელი ნაწილი. და მე ყოველთვის ვიზახ ხოლმე, რომ აი წეღან რაც თქვი, არა მარტო მხატვრული ნაწარმოებები მაძლევს ინსპირაციას, არამედ ვიზუალური ნაწარმოებებიც მაძლევს ბევრი ინსპირაციას. ბევრ რამეს ვიპარა. ოღონდ კარგი გაგებით, მოდი ესე დავარქოთ. თუ ვინმესთან რამე მომწონს, ვიზახე, რომ რატო არ უნდა გამოვიყენო. ზუსტად ისე არა, არ უნდა, კი არა, მართლა კი არა მოიპარო. მაგრამ თუ რაღაცა მეთოდი არსებობს, რომელიც მოგწონს,
რატო არ უნდა გააკეთო? ეხლა თქვა ერთ იმპრესიონისტს, მეორე იმპრესიონისტს რო ეთქვა, რომ პირველმა იმპრესიონისტული ნახატი დახატა და მეც როგორ უნდა რატო უნდა დავხატო იმან, ხო უკვე დახატა, ხო სასაცილო იქნებოდა, ეხლა გვაყოლოდა ერთ იმპრესიონისტი, ხო? აი ამიტომ ამ სერიაში რომელსაც განმარტებანი ქვია. რომელიც არის სრულიად ჯადოსნური. 97-ში დაიწყე თუ არ ვცდები, ხო? ესე იგი ბევრი შემადგენელი ნაწილი აქვს. მაგალითად ლეონარდო და ვინჩის სულ რაღაცა 20 ტილო აქვს თუ 20 ნახატი აქვს დახატული, დანიშნული ყველაფერი არის დღიურებით ჩაწერილი, ილუსტრირებული, ხო? და ის უფრო მომწონს ვიდრე ფერწერული ნამუშევრები მისი, თქვა დახატული ნამუშევრები, ხო? თუ ის წერდა თავის სურათზე, სურათებზე, ტექსტებს, მე რატო არ შემიძლია რომ დავწერო, ხო? თუ ერთ-ერთ ძალიან ცნობილი ფოტოგრაფი არის დუანა მაიკლსი. თუ ის წერს თავის ფოტოებზე, მე რატო არ შემიძლია დავწერო? უბრალოდ ის სხვა რამეებს წერს, მე ჩვენ სხვა რამეებს წერს, ჩემი ფოტოსამოცანო სხვა რამეა, იმისი ფოტოსამოცანო სხვა რამეა, ლეონარდო და ვინჩის ფოტოსამ ნახატი სამოცანო და ის ტექსტები სულ სხვა ის არის, მაგრამ ვიზუალურად რატო არ შემიძლია რომ ეს გამოვიყენო? ანუ ეს ერთგვარი მეთოდია, ხა არ შეიძლება, ხო? მინაწერი ვიღაცის კუთვნილება იყოს, ხო? თავის თავზე. ხო, ხო. გაჩნია უბრალოდ როგორ აკეთებ ამას და. ხო, ამიტომ არ ვიზღუდები ხოლმე რა, თუ ვიღაცასთან ნახავრა ვიღაცამ ფოტოზე დაახატა, მე საუდგები დავახატე. ხო გურა, მაგრამ მე აქ ლაპარაკობ ისევ რო თქვა რომ ეს მნიშვნელოვანი სერია, ანუ გავაპრავო ასე ვთქვათ, გემოვნებით არის გაკეთებული. ეგლე კიდე სხვა საკითხია. ეგ არის ხა მეთოდებზე არა მაქვს ლაპარაკი ხო თავისთავად, მაგრამ აი ნუ ეგ არის არტისტიზმი და არტისტობა, რომ პროდუქტი რომელსაც საბოლოოდ ქმნი იყოს სრულყოფილებასთან ძალიან ახლოს რაღაც თვალსაზრისით და ესთეტურობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ესთეტურობა სიტყვაც უდათ ესმის ბევრს ახლა, მაგრამ აგულისხმობ რაღაცა ლამაზსან დაშაქრულს. ესთეტიზმი არსებობს როგორც ეგეთი კრიტერიუმი შეფასების სილამაზის არსებობს, ობიექტური შეიძლება არ არის, მაგრამ აქ იგრძნობა რომ გემოვნებიანი ადამიანი ხარ და ეს არის მნიშვნელოვანი. მადლობა. უდაოდ. იცი რა არის, ხო, აი მაგ რომ მინაწერი სხვა რაღაცაზე რომ გააკეთო შეიძლება იყოს ძალიან ბანძი. კი, კი, გეთანხმები. ეგრეც არ არის. იცი რა, ესთეტიზ რა შეიძლება თუ ვიღაცას ეს ეჩეთირება, ეს წაიკითხო ზუმბერტო იყოს შვენიერი ორი წიგნია სილამაზეზე და სიმახინჯეზე და იქ წააწყდებიან რაღაც საინტერესო ამბებს. და ძალიან ბევრი საინტერესო აი ამ ხელა ვიზუალური წიგნია და მაგრამ იცი ხო მგონია რომ ეგ სხვა შეიძლება თავი იმ წუთში კი არ მოვიდა რომ აუ ეს რა ლამაზია არ პირველივე რომ გავაკეთე. დაახლოებით ერთი წელი დამჭირდა მინიმუმ. რომ ფორმა საბოლოო გაგებართა ფორმა. არა რომ თქვა ერთი უკვე ერთი 40 ნამუშევარი რომ გავაკეთე. ვე არის არ ვაჩვენებდი რომ ვიძახდი ბიჭო რომ ვაჩვენო არ მითხრან რომ ეგეჟი ხო არ ხარ არ ვარ გავაკებიანია რაღაცა. აი სანამ მე ჩემ თავში არ მოხარშე და დავწმუნდი რომ კი ეს იმდენად მომწონს რომ ეხა უნდა ვიღაცა საჩვენო. მან ეს გამიჭირდა რა ხო და აი ეგრე გამოვიდა. სხვათა შორის ეხა რაც თქვი ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი რამე აი მე ხშირად ჩემს მეგობრებთან ფოტოგრაფიაზე რო ლაპარაკობ ხოლმე ხშირად ჟღერს ხოლმე ესეთ სიტყვა მართალი არა მართალი ვაში რას ნიშნავს ეს მართალი არა მართალი არის ჩემთვის მაქვს მე გამოყვანილი ესეთი ფორმულა რომ შენ თავთან მართალი ხარ მაშინ როდესაც არ მატყუებ ხა ხსნევას გულისხმობს აი შენ რომ მიხვდი რომ კარგი გამოვიდა და მე მაჩვენე ეს ნიშნავს რომ მართალი ხარ ალბათ სალსახად იმიტომ რომ შენ რომ იცოდე რომ არ გამოგივიდა და მტენი და გინდა დამაბოლო ეგ სხვა რამე ისიც ეგრევე მიხვდება რომ აა ეხა ნუ აბოლებს შეიძლება ვიღაც მიხვდება რა მაგრამ ბლაგაბარაკი მე ხო ლაპარაკობის რასაზე რაც იცის მხოლოდ იმ ადამიანმა ვინც რაღაცას აკეთებს თვითონ ხო ანუ მე ვიტყუები თუ არა მე ვიცი მხოლოდ ყველაზე კარგი თქვენ შეიძლება ხვდებოდეთ მაგრამ ვიცი მე ზუსტად და ამ შემთხვევაში შენ ლაპარაკობ რომ ეგ არის დასაფასებელი რომ კი არის ჩქარე ან კი არის ორიგინალე რასაც ახლა ბევრი ცდილობს ხოლმე სხვა შორის არამედ მი აღმოაჩინე ფორმა მიიყვანე რაღაც ბიხანდე ხო და მე რეაჩვენებ ნახოს ეს ერთგვარი პატევის ცემაცაა ამაყურებელს ხო არა რა თქმა უნდა იმიტომ რომ შენ თვითონ წარწმუნებული არ ახარ და ეხლა გინდა რომ ვიღაცას არ გამოვა შენ როგორ მაყურებელი სიამოვნებას ვერ მიიღებ თან იმაზე კი არა ლაპარაკობთ თან იმაზე კი არა ლაპარაკი ვის მოაწონო ეს კიდე ცალკე ამბავია შენ რომ მოგეწონა ეს საკმარისია იმისთვის რომ გარეთ გაიტანო ვсё ხო მე შეიძლება იმას არ მოეწონო ეს თავარი კრიტერიო ის ახლა მოეწონება არ მოეწონო მე რა ვიცი მე შემიძლია ვილაპარაკო ჩემი გამოცდილებიდან ჩემი სფეროდან ხო თეატრი და კინო მაგალითად და ნაწილობრივ მუსიკაც ანუ მაყურებელი შეუძლებელი ანუ ყოველთვის გძნობს გამოცდილის და გამოუცდელი ყოველთვის გძნობს შენ როდის ხარ გულწრფელი და როდის არა რა
მუსიკაში განსაკუთრებით, თითქოს მუსიკამ რა, მუსიკაში რა უნდა მოიტყუო, მაგრამ ანუ მუსიკაშიც კი იჭერს მსმენელი ყოველთვის რაღაცა თუ არ არის გულწრფელი რა. ყველა ხელოვნ ყველა სფეროში ეგრეა რა. ზუსტად ხო, ამიტომ იმის ძდელობაც კი, რომ მე ხა რაღაცას ვიღაცას ვუყურებ, აი შეუძლებელი ამოცანა. არა, არც უნდა გააკეთო რა. რა უნდა რა ხა. ხო, რა ვიცი. არ უნდა იკადროთ. არა, თანიც რა არის, ეს რო არ ყოფილიყო. აჰა. სამი ნამუშევრის მე მორჩებოდი. ო მიხვდებოდი, რომ მე თვითონ თუ არ მომეწონებოდა, რაღა იმას გავს ხარ არის გავაკეთებ. იბოდა. საჭმელს ხო არ ჭამ. აჰა. თუ არ მოგწონს. ბოდიშ ამ ფოტოზე მინდა ერთი წამერო გავჩერეთ, იმიტომ რომ აი ქიმიის ცოდნა და გამჟღავნების ცოდნა რო ახსენეთ, ეხლა ეს ეფექტი ექსპოზიციის აი ეს რა გადანათებული, ხო, გადანათებული და ნაწილი, ხო, ეს რთული გასაკეთებელია, ასე წარმომიდგენია, თუ არ იცი ზუსტად როგორ გააკეთო. ტექნოლოგია, აი ქიმიური ტექნოლოგიები უნდა იცოდე, თუ გინდა ეხლა ამ სურათში ქიმიურად ბევრი რამე არის გამოყენებული, მაგალითად ეს ყავისფერი ნაწილები თავში და ბოლოში არის გაუმჟღავნებელი ნაწილები ქაღალდის. ანუ ფოტო ქაღალდი მზეში რომ ამოიღო, ანუ ის თეთრი არ არის. თეთრი ხდება იმის მერე, გათეთრება ხდება იმის მერე, რაც მაფიქსირებელში ჩადებ და გაშავება ხდება იმის მერე, რაც გამამჟღავნებელში ჩადებ. ამიტომ შავი ნაწილები გამამჟღავნებლისა, თეთრი ნაწილები მაფიქსირებელისა და თვითონ ქაღალდი არის ეგეთი. და მე მინდოდა რომ აქ ამ ქაღალდის ქალწულობრეობა მეჩვენებინა, რომ არის ადგილები, რომელსაც არ შეხებია. მზისხივი შეეხო, მაგრამ არ შეხებია გამამჟღავნებელი და რჩება ისე როგორიც არის, ხო? და მაგრამ თანაც იმის და მიხედვით თუ მზისხივი როდი შეეხო, სადმეტი შეეხო, სადნაკლები სხვადასხვანაირი ლაქები ჩნდება, სპონტანური ლაქები და სხვა შორის სურიალისტებს ჰქონდათ მაქს ერნსტს ჰქონდა ეგეთი მეთოდი, ავტომატური ხატვა ქვია. როცა შენ კი არ ცნობიერად კი არ ხატავ რაღაცას, ავტომატიზმს მიყავხარ რაღაცა გამოსახულებამდე და მინდოდა რომ ეს ნაწილი ყოფილიყო, ამ სურათის ნაწილი შურაში ყოფილიყო მარტო ის კლასიკური გამჟღავნე და ფიქსირე და ეს დარჩენილიყო შეურყნელი, მოდი ასე ვთქვათ, ზაიხად ხელშეუხებელი. ხელშეუხებელი, ხო, სწორია. ძალიან საინტერესო პროცესი იქნებოდა, დარწმუნებული ვარ. კი, ნუ არ შეგვიძლია საკაზე. და შრომისთვისაც არ არის, საშრომლათაც არ არის ადვილი. იმიტომ რომ გამჟღავნების დროს ეს ხელში უნდა გეჭიროს, რომ ესენი არ ჩავიდეს წამალში. და უნდა მოგლეთ აკონტროლო რა. უნდა იცოდე ბეჭდა. ბევრი ჩალიჩი უნდა. ჩალიჩი უნდა, ხო. ვოლგა მაცრადნაია, ძალიან მომწონს ეს მინაწერი ქართულად მაც რო წერია. კი. და აი ეს პანკრის აი გამოსახულების დასრულებაც, ანუ მაინც ძალიან უნიკალური ვიზუალური გამოცდილება არის. აბსოლუტურად უნიკალური. უყურებ რა. კი. ვაუ. ანუ ბევრი ტექნიკა არის ნახმარი და მე ცოტა ხა ფენ გერლინგს ასეც ახიარ ეგ. ხო, მე რა ისახურებს და იმიტომ, ანუ მე ხელნაკეთი ნივთია. ხო. აი ძალიან კაი სიტყვა. კი, ზუსტად. ეს უკვე მარტო ფოტო კი არა, ნივთია. რაღაცნაირად რა. ამიტომ ძალიან ხშირად ვკიდებ ხოლმე, რომ მინდა ხოლმე რომ უჩარჩოთ და აი ესე ორი კინძის თავით ეკიდოს კედელზე და ამოიბრიცოს და მიიბრიცოს და რაღაცები დაემართოს. გურამ, ამ სერიის ნახვის მერე შეგვიძლია ლეგიტიმური კითხვა დაგისვა. შენი მუშაობის ჟანრები, უხეშად თუ შეიძლება დავშავშალო, არის დოკუმენტური, კონცეპტუალური და სუბიექტური. ჩემი თხოვნა იქნება, თქვათ, პირველ ორთან მეტნაკლებად შეიძლება გასაგები, სუბიექტურში რას გულისხმობ შენ? და თუ შეიძლება განვიხილოთ შენი რამდენიმე სერია, რომელსაც შენ სუბიექტურად აღიქვამ. და მათზე ვილაპარაკოთ ცოტა. აი, წეღან თქვით, რომ ორნაირი ფოტოგრაფია არსებობს, მაგრამ პრინციპში ხო სამნაირი არსებობს. აი, როცა ფოტოგრაფია არის იმისთვის, რომ ამბავი მოგიყვეს, მეორე ფოტოგრაფია არის, რომლითაც შენ გინდა, რომ ამბავი მოყვე, და მესამე, აი, სუბიექტური ფოტოგრაფია, რასაც ქვია, ბევრ რაღაცებს შეიცავს თავის თავში, მაგრამ ერთი მთავარი აქ ის არის, რომ შენ გინდა, რომ ფოტოგრაფიას მოდი შეეხო, ესე ვთქვა. აი, ფოტოგრაფია იყოს შენი კვლევის საგანი, ფოტოგრაფია იყოს შენი ინტერესის საგანი. ის კი არა, რომ ფოტოგრაფიით რაღაც მოყვე, ან დოკუმენტურად, ან მეორე რა ვთქვით, კონცეპტუალურად. არამედ თვითონ ფოტოგრაფია იყოს კვლევის საგანი. აი, მაგალითად, ფოტო გამოსახულება თავის თავში დარჩეს.
და აი ეს არის ხოლმე ხანდახან ჩემთვის ძალიან საინტერესო. მას ეთამაშო. ზუსტად. გარკვეული მეთოდები. ზუსტად და თან ეს კიდე მოიცავს სხვისი ფოტოების ბერთვალიერებას. აი სიამოვნება მიიღო სხვისი ფოტოების თვალიერ სხვამ რა იფიქრა, სხვამ რა გააკეთა და მე შენც ამას მიყვე. რაღაცნაირად. და რეალურად ეს სუბიექტური ფოტოგრაფია, არის ფოტოგრაფიის განვითარებისთვის, მოდი ასე ვთქვათ. ხო? რაღაცის განვითარებისთვის კი არა, ფოტოს მეთოდით. არამედ თვითონ ფოტოგრაფია რო გაღრმავდეს. ხო. ხო? აი ფოტოგრაფიაში რო იპოვო კიდე რაღაც ახალი სიღრმე დავარქვა თუ ახალი გზა. ხო? და ამიტომ ესეც ერთ-ერთი საშუალებაა, რომ არ მოახდინო კლასიკურობა ფოტოს, ანუ ის რაც უკვე კლასიკური აღქმა ფოტოს, ხო, რომ თქვა ფოტოგრაფია არის, აი ქავალზე აი მხელა ნაჭერი, ნო აი ამ რაღაცა, ხო, რომ რაღაცა წესი არსებობს რა, რომ აი ესეთი უნდა იყოს ფოტოგრაფია, ამ ზომისა უნდა იყოს, ამ ეფს უნდა შეიცავდეს, რომ აქედან გამოხვიდე რა, იქნება ახალი რამე იპოვო და ეგეთი ბევრი რაღაცა ისენი მაქვს ცდები. ზოგი შეიძლება არც არის მეყვანილი ბოლომდე, ზოგი მე თვითონ ეჭვმეპარება რომ არის გასაგრძელებელი თუ არა, მაგრამ აი თქვა ერთი ორი სამი სერია, ერთი არის მაგალითად ქართული ფილმი ტირე დასასრული ქვია სერიას. ხო, ეს როგორ მოგივიდა თავში, როგორ შეიქმნა? ეს ყველაფერი მოვიდა როცა რაღაცნაირად რეალობა შეიცვალა საქართველოში. აი 90-იან წლებში იცვლება რეალობა, მოდის ახალი რეალობა, რომელსაც შენ მზად არიყავი, იმიტომ რომ გეგონა რომ თავისუფლება ის რასაც როგორც კი მოვიდოდა, ეხლა ყვავილები გაყვავდებოდნენ შენს გარშემო და სრულნელი დადგებოდა და აღმოჩნდა რომ არასწორად ფიქრე. და ძალიან ბევრი რომ აჭიროდება ამას. კი, მზად უნდა ყოფილიყავი, უნდა ცოდნოდა რომ ამას ეს მოყვება, მზად უნდა ყოფილიყავი და ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ქართული ფილმზე არსებული მითი, რომ ერთადერთი პროდუქტი, რომელიც რაღაცნაირად საქართველოდან საზღვარგარეთ გადიოდა, იყო ქართული ფილმი. და მართლა სწორი, მარტო მითი კი არისო, რეალობაც იყო, ხო? ეს იყო რაღაცა ადგილი, რომელმაც შექმნა საკუთარი იგავი, საკუთარი მითი, რომელიც მე შედგა პროდუქტად, ხო, საზოგადოებრივ ლაპარაკობდნენ საქართველოს, თუ იცოდნენ სტალინის გარდა, იყო ქართული ფილმი, ხო? და მეგონა რომ ეს ქართული ფილმი გამოხატავდა რაღაცნაირად შენ მდგომარეობას. იმ მდგომარეობას. ქვეყნის მდგომარეობას, რომელიც იყო. და ეხლა ახალი მდგომარეობა მოვიდა, ამიტომ ავიღე ქართული ფილმის კონკრეტული დიზაინით ეწერა დასასრული და ქართული ფილმი. მათი შრიფტი იყო სპეციალური, ხო? ის ავიღე და უკვე იმ დროს გადაღებულ ჩემ ფოტოებს, რომელიც უკვე ახალ ქართულ მითოლოგიას გამოსახავდა, ახალ რეალობას გამოსახავდა, აი ესე როგორც ქართულ ფილმს ეწერა ხოლმე დასასრული და ქართული ფილმი, ზუსტად ესე შუაში დავაწერე ამ კადრებს და მინდა გითხრათ, რომ დასასრული არის ახალის დასაწყისი ყოველთვის. თუ რაღაცა სრულდება, ახალი და მეგონი აი ზუსტად ის პერიოდი იყო. რაღაცა დასრულდა და რაღაცა დაიწყო და გამოვიდა ეგეთი სერია და თან სუ დაუსრულებელი სერიაა, მინდა გითხრა. იმიტომ რომ სუ ახალი მითოლოგია მოდის და შეგიძლია სულ მომამად აწერო დასასრული და ქართული ფილმი. და აი გამოვიდა ეგეთი სერია. მართალი რომ გითხრათ, ასადან ქონია გამოფენილი ერთადერთხელ საკუთარ დაბადების დღეზე, რომელიც არ მინდოდა რომ სახში გადამეხადა, იმიტომ რომ არ ვიცოდი ხალხს დავტევდი. ზაირა ბერელიძე არის ეგეთი გალერისტი, გალერია ვერნისაჟი და ეხლაც მადლობა იმ გამოფენაზე, მან დამითმო თავის გალერია და რაღაცნაირად ხომ უნდა გამეკეთებინა რაღაცა. ამიტომ გავაკეთე გამოფენა თავის ტორტით და თითო სერიიდან 2-2 სამ-სამი ფოტო გამოფინე და ერთ-ერთი ორი ფოტო იყო აი ამ სერიიდან და აი ესეთი არის ეს სუბიექტური ფოტოგრაფია, რომელიც ძალიან სუბიექტურია, შეიძლება ვიღაც არ დაგეთანხმოს, შეიძლება ვიღაც არ მოეწონოს, შეიძლება, მაგრამ ის ცდილობს, რომ კიდე რაღაცა ახალი ფორმა მოძებნოს ამ ვიზუალურ რიგში, რომელიც გააქვს რა. ეხლა მაგალითად მეორე სერიაც არის ეგეთი, ქვია, არც ვიცი ზუსტად ჯერ რა ქვია, ანუ უბრალოდ ვეძებ უბრალოდ ზუსტად. ხო, თავიდან ბლოუ აპი დავარქვი,
რა თქმა უნდა ანტონიონის ფოტოგადიდება. ფოტოგადიდება. ხო, ანტონიონის ფილმის მიხედვით მე მივხვდი რომ ეს ზუსტად არ გამოხატავდა აზრს და მე დავარქვი მიახლოვება. და შეიძლება კიდე შეიცვალოს ეს სათაური, მაგრამ იდეას გეტყვით რა არის და მე თქვენ მივხვდებით კიდე რა საით შეიძლება წავიდეს ეს სათაური, ხო? ამოსავალი იყო ორი რამე. ერთი იყო ორიგინალში გუსტავ კურბეს სურათის ნახვა, რომელიც ორსეს მუზეუმში ინახება და რომელსაც ქვია სამყაროს დაბადება. და სკანდალური სურათია რა, ძალიან გვიან მიხვდნენ რომ ეს მუზეუმში უნდა ეკიდოს, იმიტომ რომ რეალურად ვიღაცები ძახიან რომ ეს პორნოგრაფია, ვიღაცები ძახიან რომ ეს ცუდი სურათია, მას მილიონი ვერსია არსებობს, მაგრამ იმის გამო რომ დრო გავიდა 100 წელი თუ 150 წელი კურბედან, მიხვდნენ რომ ეს სამუზეუმო ნამუშევარი. ეს იყო ერთი წყარო, იმიტომ რომ ეს შოქს იწვევს ეს სურათი, რომ ნახულობ მუზეუმში ამას. ხო, ხვდები რომ ბევრი რამე აქვს ადამიანს გადასაფასებელი. ბევრი რამეზე, რომელსაც ვიცხეთ რომ არ ვარგა, არის საფიქრებელი, რომ რატო გასწავლეს, რომ ეს არ ვარგა. იქნება შენ დაფიქრდე თვითონ, იქნება ტყუილად გასწავლეს, ხო? იქნება მაშინ სხვა სიტუაცია იყო და იმიტომ ჩათვალეს. და შენ დღეს სხვისას რატო ენდობი? შენ ციფიქრე. შეიძლება შენ როი ფიქრე იგივე აზრამდე მიხვიდე. ზუსტად, მაგრამ შენ ციფიქრე, რა? და ისე გადაწყვეტე. და მეორე იყო თვითონ მიდგომა რაღაცას პოლემიკებს რო უსმენ და ტელევიზორში მეტი არაფერი არ არის პოლემიკის გარდა. ხო, ხვდები რომ ვიღაცა ლაპარაკობს რაღაც თემაზე, გაგებაში არ არის. აი, უბრალოდ აღაშფოთა და გაგებაში არის და მაინც ლაპარაკობს. კი. და მეორე ადამიანი უზის გვერდზე და ის გაგებაშია და ის ეს იმას არც კი უსმენს. ხო, და სინამდვილეში უნდა იმას უსმენ ის იმან იცის რაც ლაპარაკობს. ხო? და მივხვდი რომ იმის დამიხედვით რომ რამდენი იცი, რაც მეტი იცი, უფრო რთულია ლაპარაკი. ხო. იმიტომ რომ შენ თავს უფრო მეტად უფიქრდები. თვით კრიტიკული ხარ. ხო, რომ რამდენად და თუ ცან ცოტა ეს ადვილად გამომდიხარ იცახი რომ ეს ვარგა ან არ ვარგა რა. და აი ეს მივხვდი რომ ცოდნა და მიახლოება რაღაცასთან, რაღაცას აზთან, საგანთან მიახლოება არის მნიშვნელოვანი. რამდენად კარგად და რა კუთხიდან უყურებ რაღაც მოვლენას, ორი სხვადასხვა ან სამი სხვადასხვა რამე შეიძლება დაინახო და აი მომივიდა ეგეთი აზრი რომ ერთ-ერთ ჟურნალში იყო ლაპარაკი ეროტიკაზე. ხო. რა არის ეროტიკა და ხელოვნებაში შეიძლება თუ არა ეროტიკა თუ არ შეიძლება. იქ იყო დაბეშტილი აი ამ ხელა პატარა ცუდ ხარისხად დაბეშტილი 19 საუკუნის ფრანგული ეროტიკული გრაფიკა. რეალურად ესე რომ უყურებდი ხვდებოდი რა არის დაბეშტილი, მაგრამ არაფერი არ ჩანდა წესიერად რა. და ამიტომ ცოტა უფრო ახლოდან თუ შეხედავდი ხვდებოდი რომ კიდე უფრო არაფერი არ ჩანს, იმიტომ რომ სხვა რამეებს ხედავ. ლაქებს ხედავ, შავთეთს და გადავწყვეტო რესურათები გადამიღო მიკროსკოპში. და მიკროსკოპს აქ რამოდენიმე გადიდება. ხო? ერთ გადიდებაზე აი ეს ჩანს. და ხვდები რაც არის. მეორე გადიდებაზე კიდე ხვდები რა არის. მეტნაკლებად. ხო? პირველი თუ გაკნანა. პირველი თუ გაკნანა ხი ხო? მითუმეტეს, მესამე გადიდებაზე ვეღარ ხვდები რა არის. ეს არის შავი და მეოთხე გადიდებაზე საერთოდ დალმატინის ლაქები გონია. ხო? და აი ეს გადიდებები და მიახლოება და ჩაღრმავება მე ვფიქრობ რომ ეს სერია ერთად როცა კიდია ხვდები რომ იმის დამიხედვით თუ რას შენ რაბა მოცემულობა გაქვს თავში სხვადასხვა რამე შეიძლება დაინახო რა. ხო. და ამიტომ აი ეს სერია მგონია რომ ძალიან სუბიექტურია, ძალიან იცი როგორი არის რაღაცა ვიღაცამ თუ საერთოდ ფოტოგრაფესთან კავშირში არ არის. ხო? სინამდვილეში ფოტოგრაფიულიც არის და ვიზუალურიც არის და ეხლა ფოტოგრაფიაში ჩასვაო, ხატრობაში ჩასვაო, კონცეპტუალურში ჩასვაო, რას წგინდები ეს ჩასვი, რა მნიშვნელობა აქვს? კი. იცი როშახის ტექსტის ეფექტსაც ასრულებს რაღაცნაირად. ეხლა ძალიან უცნაური ამ ბოლო ფოტოზე სახეს ვხედავ მაგალითად. Ну, ვინ რას? მაგას ვიცახე. მე შენ ფიქრ როცა ვერ ხვდები რაღაცას, მე რიცხებ ფიქრს, რა შეიძლება ეს? იყოს. ხო და იცი რა გონია რომ ესეთ რაღაცაზე ეგრევე ხვდები რომ ფიქრს იწებ. და ამ დროს გონია რომ რაღაცა კარგად იცი და სინამდვილეში და იცახი რომ ამაზე აზრის გამოთქმა შეგიძლია. არც არაფერი არ იცი. ო ვაუ, ძალიან საინტერესო კონცეფცია არის ეს და ძალიან ეს სერია რომ ნახე პირველად
აი ეგ აი რა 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 შეიძლება აქ იყოს თქო პირველ თან ეს სურათი პირველი სურათი არ გამიხსნა ანუ გავხსენი საერთ რომელიღაცა და მეთქი რა ხდება ხო და მერე უცბად ხარ რომ გამოვედი კი არ მივახლოდი რომ გამოვედი მერე მერე გადაახო მართალია ორი პროცესია ეგეც არ მეფიქრია აქედან უნდა დაიწყო თუ აქედან უნდა დაიწყო ხო იმიტომ რომ გამოსვლის პროცესი რაღაცნაირად ის არის მერე მიდიხარ ხო plot twist რო ეძახიან რა არის უცბად რო არ ყვევრო უიმე რა ყოფილა ხო ძალიან საინტერესო სერია ზოგადად ხარ ასეც გიროგისმენტ განმოცემის უნარი გაქვთ თან ძალიან საინტერესო და რო გიყვართ თქვენი საქმე ეგეც ალბათ ძალიან გადამდები არის და მაინტერესებს ერთი პატარა რამ ანუ თქვენ როგორც მენტორი აი მაინტერესებს და რო ვიცი რომ თქვენ ბევრ ახალგაზრდა ფოტოგრაფთან მუშაობდით ყავთ ჯგუფებს ანუ ასწავლით ფოტოგრაფიას და რა გამოწვევა არის ცალკე ადამიანისთვის შენი საყვარელი სწავლი საქმის სწავლება ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის ეგ მე ვფიქრობ და ისევ საკუთარი თავიდან გამოვედი რა მე რო ვიყავი იმ ხელ არა მხელაც ისენი არიან ახლა ხო არავითარი სკოლა არ არსებობდა სკოლა კი არა ფოტოგრაფია არაფერი არ იყო ფოტოგრაფია იყო არაფერი ისე ეს არის ყო სერიოზული საქმე ესე ერქვა და ამიტომაც აი ეს ფოტოგრაფები ფოტოგრაფები არ იყვნენ სერიოზული ხალხი არა იცი რა შეიძლება იყვნენ მაგრამ იმდენად ვერავისთან ვერ ქონდათ ვერავის ვერაჩვენებდი ამ ფოტოს არავის არ აინტერესებდა შენს გარდა და ამიტომ ვიყავი ჩაკეტილი და იძახტი რომ მე გავაკეთე მე კი მომწონს მაგრამ ნუ ახლა რა მე მომწონს და ვაკეთებ მეტი არაფერი და ამიტომ ფიქრობდი რომ ეს გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა და მე შეიცვალა დრო და სხვა შორის ფიქრობ რომ აი ჩვენ მათაობა ფოტოგრაფების ჩვენ მათაობა ეს ამაში დიდი როლი ითამაშეს რომ შეცვალეს საზოგადოებას შეცვალეს ფოტოგრაფიის რა ქვია მაგას აღქმა როლიც და მნიშვნელობაც ხო ფოტოგრაფია პრესტიჟული ამბავია ადამიანები ვიცი ფოტოაპარატი კიდე არც ფირი არც არაფერი და ნიჭახის პო ეს ამ და კარგია რა ხან დიამაყემა უკვე კარგია რა ხო და მგონია რომ და თან ეს სწავლება რაზეც თქვენ გითხეთ ახლა ხო ეს არ არის სამხრივი პროცესი ხო ბუნებრივია ნამდვილად ეს არის სამხრივი პროცესი რომ შენ ასწავლი ის რაც ამ წლების განმავლობაში დაგიგროვდა და რაც მიგაჩნია რომ ეს უნდა ასწავლო იმიტომ რომ მას ჭირდება განვითარებისთვის და ის როცა პატარა ის გასწავლის დღეს რაზე ფიქრობენ ხო რომელსაც შენ ვეღარ ფიქრებ მე ვეღარ ვფიქრებ ხო იმიტომ რომ შენი დროის საფიქრელი ქონდა რაღაცა ქონდა და ერთადერთი გამოსავალი რომ ეს ამოიცნო არის იმათან ურთიერთობა ხო იმიტომ რომ ის პირდაპირ გეუბნეო რომ ეს ახლა რაღაცას მეფუჭტურები ის არის აი ახლა მთავარი ეს და შენ მე და შეიძლება შენით ვერ მიხვდე ხო და ის რო გეუბნეო რომ ეს არის მთავარი მე რა თქმა უნდა მე ძალიან ადვილია იღებ იმ რაღაცას და იწყებ იმის კვლევას და შენ ხდები თანამედროვე მოდი ესე ვთქვათ ხო და ის გიშრება მაგას თუ როგორ ქვია ის იგაზებს ხო გამარტივებენ ის გეუბნო რომ აი ამაზე იფიქრე რა ამაზე ხო იფიქრე 30 წელიწადი ეხლა ამაზე იფიქრე რა რა დროს ეგ არის რა სწავლებას დაგონების წყაროც ხდება რა თქმა უნდა რა თქმა უნდა და მე ხვდები რომ ხო რა თქმა უნდა ის უფრო მართალია იმიტომ რომ ის ეხლა ხარ იმის დრო არის და მე მგონია რომ და მე ვცდილობ ხოლმე რომ მართლა ცოტა გარკვევით ველაპარაკო რაზეც ველაპარაკები რომ იმიტომ რომ გონი იმიტომ რომ შენ თვითონ გჭირდება რომ კიდე ერთხელ მეათეთ და მეასეთ ზუსტად გაი იმიტომ რომ ხანდახან მოდის ხოლმე რომ უცებ გადაიაზრებ რაღაცას აი 10 წლის წინ ესე ფიქრობდი ამ რაღაცას და უი რაღაცა ემატება ხო მაგალითად როცა ნუ რა ვიცი აი როცა მაგალითად ეხლა ბრეიგელი დავაკავშირე ერთ ფოტოგრაფს მაგალითად. აი მივხვდი რომ ნან გოლდენსზე მაგალითად რაღაც ნამუშევრები ვნახე და მივხვდი რომ აი ბრეიგელს რო სცენები აქვს დახატული, იმის თანამედროვე ინტერპრეტაცია არის, აი ეს ბრეიგელი, რომელიც აი ნან გოლდენი ვიცი 10 წელიწადია, 15, მაგრამ არც არ მომსვლია. რო უი ბრეიგელი რომელიც მე-17 საუკუნეა თუ რომელი აღარც ვიცი შეიძლება ყოველს ვიძახე ახლა.
რომ იგივე რაღაცები ამოძრავებდა იმას, როცა აი ამ ფიგურებს 1000 ფიგურას ხატავდა რა. ვახა რა საინტერესო. და მე თვითონ გამიხარდა ურა კაია, ნახე აი კიდე ახალი ის აღმოაჩინე რა ლინკი თქვათ, ხო? უფრო ადვილია მაგალითად, რაც უფრო ეს არის ზედაპირზედებს, მაგალითად ანტუან დაგატა და ფრენსის ბეკონი შეადარო ერთმანეთს, ხო? იმიტომ რომ ნუ აი ნატალათ ეგარი და ეგეც რომ თქვათ ეგ რო თავიდანვე დავინახე და მე აღმოაჩინე რომ ეხლა ერთი წლის წინ ციგნი გამოსცეს ბეკონი და დაგატა ერთად მივხვდი რომ ხო რა სწორად ფიქრობ აბა რა მარტო შენ კი არ ფიქრობ კიდე 50 კაცი ფიქრობს და აი ციგნი გამოსცეს ხო ხო და ეგ მნიშვნელოვანია რომ ამაზე სტუდენტებს ესე ელაპარაკე უნდა რომ დაგატას კი არ ელაპარაკე ეუნები რომ დაგატამდე იყო ბეკონი ბეკონამდე იყო რაღაცა მაიბრიჯი ბეკონ მაიღო მაიბრიჯისგან ფოტოგრაფისგან აიღო ბეკონმა გადახატული აქვს მილიონი რაღაცა მერე მოვიდა დაგატა და აიღო ბეკონისგან უკვე სხვა რამე ხო და ესე ხდება განვითარება რომ ვიღაცასგან უნდა აიღო აბა რა უნდა ანუ მივდივართ იქამდე რომ განათლება ამ სიტყვის ძალიან სწრელი გაგებით არის ყველაფერში ძალიან მნიშვნელოვანი ფოტოგრაფიაში არა ამაზე საჭიროა ითქვა ერთი ორი სულ ამიტომ რომ ბევრს გონია რომ რაღაცების ნახვა, საუბრები, გადააზრება რაღაცები საჭირო არ არის. ეს ნიჭერია საკმარისად იმისთვის რომ თვით მყოფადი რაღაც შექმნას, ორიგინალური და ასე. კი ბატონო. მისინება. ეს არა მისინება, მაგრამ ჯობია რომ ესე არ ფიქრობდეს ამის თქმა მინდა, იმიტომ რომ ეს ცოტათი არასწორი და რადიკალური საფათო მიდგომაა. ანუ გაზიარებას და რაღაცებში ყვინთვას დიდი მნიშვნელობა აქვს. კი, სიც საქართველოს არსებობის მთავარი მიზანიც ეგ არის, რომ და განათლება, რომელიც და ცოდნა, რომელიც არაეფექტურად ცელდება ხოლმე, ანუ საჭირო არის, აუცილებელი არის ჩვენ რა შეიძლება გასაგებიანით, რა შეიძლება ხელმისაწვდომად მივაწოდოთ, რა შეიძლება მეტ ადამიანს. იმიტომ რომ ჩვენ გჯერა იმის რომ კრიტიკული აზროვნება და ბაზისური სამეცნიერო ცოდნა იქნება თუ ანთროპოლოგიური თუ კულტურული ცოდნა ადამიანს ამდიდრებს და ადამიანს თავის ნებისმიერ სფეროში რა სფეროში არ უნდა მოღვაწეობდეს ხელს უწყობს რომ იყოს თავის მაქსიმუმი. ამიტომ ხარჯავთ ამდენ ენერგიას და ამდენ ძალისხმევას და გულსდებთ მართლა ყველაფერს შევაკეთებთ რომ ჩვენი მისია მაქსიმალურად შევასრულოთ და ჩვენ გამომწერებს შეუძლიათ ამაში დაგვეხმარონ ნამდვილად, რომ თუ დალაიქებთ ამ ვიდეოს, თუ დაგვიწერთ კომენტარებს, თუ შემოგთავაზებთ თქვენ რა გაინტერესებთ მართლა, ბატონი ბურამის სტუდენტების არ იყოს, თქვენს გაგვიზიარეთ, თქვენ რა გინდათ, რა გსურთ რომ მოისმინოთ ჩვენი კონტენტისგან და დაუარეთ ჩვენ არხს, აუცილებლად იპოვით რაღაცას, რაც თქვენ გამოგადგებათ და რაც თქვენთვის საინტერესო იქნება. ბოდი შემ პატარა გადა. არა, საუცილებელი. გურამ ბოლოსკენ გავდივართ და მინდა კითხო ძალიან მარტივი რამ. რამდენიმე თეზისი, რომელიც შეიძლება ურჩიო ახალგაზრდებს, რას მიაქციან პროექტში ყურადღება, როცა კამერას იღებენ ხელში და გარეთ გარბიან და იწყებენ ჩხაკულს. იცი რა არის რაღაც შენი სუბიექტური აზრი. ხო, რაღაცა ნაწილობრივ მეგონი თქვენ ახლა წინა დაბებში უპასუხეთ მაგას, იმიტომ რომ გონია რომ რა თქმა უნდა, იცი რა არის ბევრი ну ronda профессия ისწავლო ერთი პირველი რაღაცა რომ პროფესია რაც გულისხმობს რომ ну რაღაც აპარატი გიჭირავს ხელში შეისწავლო სადრა უნდა დააჭირო რაც გჭირდება ყოველ შემთხვევაში ისინი იპოვო სადა აქ ხო ეს არის მაგრამ ეს არის რაღაცნაირი ანბანი ხო და მე სიტყვები რომ დაწერო და წინადადებები რომ დაწერო ხო კიდე ძალიან ბევრი რაღაც არაფოტოგრაფიული რაღაცების შესწავლა რაზეც ვილაპარაკეთ რა გჭირდება ხო და იმიტომ რომ თუ თუნდაც ის სიამოვნება მიიღო თუ მხოლოდ იმიტომ იღებ რომ მე ახლა გენიალურ რაღაც უნდა გავაკეთო და ვაჩვენებ და მე ამით მომხიბლავ სამყაროს ხო თავიდან თუ მაგით იწყებ არაფერი არ გამოგივა ხო თავიდან უნდა დაიწყო იმით რომ შენ ეს გესიამოვნოს ხო და თუ მაგით იწყებ ეს არ გესიამოვნება შენ გენდომება რომ უკვე სიამოვნება მიიღო რომ უკვე მოხიბლულია სამყარო შენით ხო? ამიტომ და ვერც მიაღწევ იქამდე. ამიტომ ჯერ იმით უნდა მოიხიბლო შენ ამ წუთში რასაკეთებ და გონია რომ აი ის რო თქვა თარაფერი არ ნახო არის სასაცილო. უნდა ნახო რა შეიძლება მე ბევრი. აი თქვენ იმას მიმართვას რომ ყველაფერი უნდა ვისწავლოთ დაუბრუნდა ერთ ეგეთი პატარა იუმორისტული სიუჟეტი იყო ბიჭი მეტროში ზის. და
რაღაც წიგნის კითხულობს და კვდება სიცილით და ისინი დაინტერესდებიან ვიღაცები რომ რას კითხულობს და ტელეფონების წიგნი უჭირავს და გვარებს კითხულობს რა და მგონია რომ ნებისმიერი რაღაცა თავიდან შეიძლება უინტერესოთ მოგეჩვენოს თუ სხვა რა გაქვს და ეს ნებისმიერი რაღაცა შეიძლება რომ რაღაცა სასარგებლო ამოიღო ეს იქნება წიგნი კინო პანჯარასთან ჯდომა იმიტომ რომ ჩანს მეტი თუ ფიქრი გაზრება უკვე გუშინდელი წაკითხულის თუ აი ყველაფერი ეს იმისკენ რაც მეც გაიაზრებ რა ხდება ხო მე უკეთესად მიხვდები რასაც უნდა დააჭირო თითი და ურთიერთობა ადამიანთან ვისგანაც აგრეთვე შეგიძლია რაღაცები ისწავლო ეგა ხო ეგეც სიამოვნების სფეროდან არის მინდა გითხრა რომ შენ შეძლებ და იპოვე ადამიანებს მიგი ისენც მიგიხშვებენ ხო შეიძლება გითხრა კარგად ხო ეგ აუცილებელია სხვა ჩვენ რომ ახლა ჩვენ ვცხოვრობთ ეპოქაში სადაც ადამიანები არიან დაკავებულები ურთიერთობას ინტერნეტთან პირველ რიგში და რაღაც ტაქტილური შეხებით რაღაც ურთიერთობები დაკარგული არა და ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცები მე მგონი ხდება პირადი ურთიერთობების დროს და პირადი საუბრების დროს და ამას თუ კიდევ ერთხელ გაიაზრებენ ახალგაზრდები იქნება ძალიან კარგი. ეხლა კი ჩვენი ტრადიცია ჩემო გურამ ყველა სტუმარი იღებს რასლავს საჩუქარს. კი ეს რასლავს ხერხეს ფოტოს. მე თვითონ ხერხე მერგება. ძალიან დიდი მადლობა. ისა ეს ხელი რომ მოწერია პირველ მაგას უყურებ ხოლმე მაგრამ უნდა დაეწეროს რომ აჩუქე თუ არ უნდა არა ეს ხარ ხელმოწერილი რო არის უკვე ეს ერთში დაფიქსირდა კი ერთში დაფიქსირდა ძალიან დიდი მადლობა მე ვარ ცოტა მანიაკი შეგროვებაში მანიაკი უნდა იყო შეგროვებაში და ნუ დამიხარია კიდე ერთი ფოტო მაქვს ხერხეს იმიტომ რომ კიდე მაქვს დი 2-3 ესეც მეამატა. და რა ჩვეულებრივი დანამატია კოლექციაში. ძალიან კარგი. უღრმესი მადლობა. ძალიან კარგი საჩუქარი მივიღე გარდა იმისა რომ კარგი დიალოგი თუ ტრიალოგი თუ როგორია. ძალიან კარგი იყო მართლა. იმედი მაქვს რომ ჩვენი მაყურებლები და მსმენელებიც ისე ამოვნეს ძალიან გურამის მოსმენით პირველ რიგში. და და ხო ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ბევრი რამ ახალი აღმოაჩინე თქვენ თავში ამ საუბრიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მე გძნობ რომ რაღაცა ამ საუბრამდე ცოტათი გამზარდა, რაც ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით, მეგობრებო. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არქი, დაგვაფოლოვეთ Spotify-ზე, დაგვაფოლოვეთ Facebook-ზე და ჩვენ პირდებით რომ აუცილებლად უფრო უკეთეს და უფრო საინტერესო კონტენტს კიდევ შემოგთავაზებთ ძალიან ბევრს. დროებით. მადლობა ჩვენთვის. მადლობა რომ ჩვენთან იყავით.